BMG წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის 13 მარტია ეს საქმიანი დილა BMG მაუწყებლობას პირველი სტუდიიდან განაგზობს მე ყველას წარმატებულ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ რამდენიმე მნიშვნელოვანი ინფორმაცია უცხოეთიდან ვიდრე საქართველოს ამბებზე გადავალთ რაზეც მთელი კვირის განმავლობაში ბევრი და დეტალურად გვექნება სასაუბრო დიდი ბრიტანეთის პარლამენტმა შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ქვეყნის ტერიტორიაზე 14 მოულოდნელ და საეჭვო სიკვდილთან დაკავშირებით დამატებითი გამოძიება მოითხოვა. მოთხოვნის საფუძველია რუსეთის სამხედრო დაზვერვის ყოფილი პოლკოვნიკის სკრიპალის მოწამვლის ფაქტი. BBC-ს ინფორმაციით დიდი ბრიტანეთის პარლამენტის შინაგან საქმეთა საკითხების კომიტეტის თავმჯდომარემ ივეთ კუპერმა შინაგან საქმეთა მინისტრს ამბერ რადს მიმართა კრიმინალურ პოლიციას დაავალოს ამ 14 ადამიანის სიკვდილის გამოძიება, რომელიც სამართალდამცავებმა საეჭვოდ არ მიიჩნიეს, თუმცა შეერთებული შტატების სპეცსამსახურების შეფასებით ამ ფაქტებს პოტენციური კავშირი აქვს რუსეთის სახელმწიფოსთან. ბოლო წლებში დიდ ბრიტანეთში 14 ადამიანის საეჭვო გარდაცვალების შესახებ საუბარი იყო სხვადასხვა გამოცემების, მათ შორის BuzzFeed-შიც საგამოძიებო მასალაში რომელიც 2017 წლის ზაფხულში გამოქვეყნდა გამოძიების თანახმად ამ პირების სიკვდილთან შესაძლოა კავშირი ჰქონოდათ რუსეთის სპეცსამსახურებს ან მაფიოზურ ჯგუფებს, თუმცა დიდი ბრიტანეთის პოლიციამ გარდაცვალების ეს ფაქტები აღიარა თვითმკვლელობად ან უბედურ შემთხვევად, რათა თავიდან აეცილებინა რუსეთთან უთანხმოება. ამ პირთა უმრავლესობას ჰქონდა პირდაპირ ან ირიბი კავშირი ბიზნესმენ ბორის ბერეზოვსკისთან, ან რუსეთის უშიშროების ფედერალური სამსახურის ყოფილ თანამშრომელთან, ალექსანდრე ლიტვინენკოსთან, რომელიც 2006 წელს ლონდონში გარდაიცვალა პოლონიუმის მოწამვლის შედეგად. იმ პირთა შორის, რომელთა სიკვდილის გამოძიებასაც დიდი ბრიტანეთის პარლამენტი მოითხოვს, არიან 2013 წელს მარტში ბერკშირის საგრაფოში თავის სახლში გარდაცვლილი რუსეთიდან დევნილი ბიზნესმენი ბორის ბერეზოვსკი, მისი საქმიანი პარტნიორი 2008 წლის იანვარში ლონდონში საკუთარ სახლში გარდაცვლილი ბიზნესმენი ბადრი პატარკაციშვილი და ბერეზოვსკისთან კავშირში მქონე ბრიტანელი ბიზნესმენი სკოტ იანგი, რომელიც 2014 წლის დეკემბერში ლონდონში მეგობარი ქალის საცხოვრებელი ბინის მეოთხე სართულიდან გადმოხდა. ამავე სიაში ალექსანდრე ლიტვინენკოს საქმის გამოძიებაში ჩართული რადიაციის საკითხების ექსპერტი მეთიუ პანჩერი, მისი გვამი მრავალრიცხოვანი ჭრილობებით 2016 წლის მაისში აღმოაჩინეს ოქსფორდში ექსპერტის საცხოვრებელ სახლში და პოლიციამ დაასკვნა, რომ მან თვითმკვლელობა ორი დანით მიიყენა. 2007 წლის იანვარში ლონდონში თავის ბინაში გარდაცვლილი ასევე იპოვეს იუკოსის ერთ-ერთი დამფუძნებელი მიხეილ ხადარკოვსკის პარტნიორი იური გოლუბევი. მისი გარდაცვალების მიზეზად გულის შეტევა სახელდება. აი სწორედ ამ ფაქტების ხელახალ გამოძიებას სლოვენ ბრიტანეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს შეგახსენებთ, რომ აქამდე მათ საეჭვოდ არ მიიჩნიეს აღნიშნული ფაქტები, უმრავლესობა მათთაგანი მონათლეს როგორც თვითმკვლელობა ან გარდაცვალება, რომლის უკანაც არანაირი საეჭვო გარემოებები არ იდგა. ფაქტია, ბრიტანეთი უბრუნდება ამ 14 საკმაოდ გახმაურებულ მკვლელობას. ბრიტანეთის თემას ეხმაურება ჩემი შემდეგი ამბავიც ბრიტანეთის ფინანსურმა კონგლომერატმა HSBC-მ ემიგრაციისთვის საუკეთესო ქვეყნების ყოველწლიური რეიტინგი გამოაქვეყნა. ადამიანთა ნაწილი უკეთესი ცხოვრებისა და ახალი გამოცდილების მიღების სურვილით ყველა დროში ახერხებდა სამშობლოს დატოვებას და უცხო ქვეყანაში საკუთარი ადგილის საძებნელად წასვლას, მაღალი ხელფასის, კარიერული განვითარების შესაძლებლობისა და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით. მოკლედ ემიგრაციაში წასული ადამიანების, ანუ ექსპატრიატთა რიცხვი სულ უფრო და უფრო იზრდება და ბრიტანული ბანკის ვერსიით ემიგრანტებისთვის სამუშაოდ საუკეთესო ქვეყნების ტოპ 10 შემდეგნაირად გამოიყურება.
ეს გახლავთ სინგაპური, ნორვეგია, ახალი ზელანდია, გერმანია, ნიდერლანდები, კანადა, ავსტრალია, დიდი ბრიტანეთი, შვედეთი და ათეულს კრავს ავსტრია. ესე ფიქრობს HSBC. ამასობაში კი ვაშინგტონი აპირებს მიმართოს მის მოკავშირეებს, რათა გაზარდონ ნატოს წინაშე ნაკისრი ფინანსური ვალდებულებები, რათა თავიდან აიცილონ შეერთებული შტატების ფოლოდისა და ალუმინის ექსპორტზე დაწესებული ახალი გაზრდილი გადასახადი. ამის შესახებ SNBC-თან ინტერვიუში განაცხადა შტატების ფინანსთა მინისტრმა მნუჩინიმ, მისი თქმით შეერთებული შტატების პრეზიდენტი ტრამპი გამართავს უშიშროების საბჭოს ხდომას, რომელზეც გაირკვევა თუ რომელ ქვეყნებზე არ გავრცელდება ახალი ტარიფები. ტრამპმა მანამდე არაერთხელ მოუწოდა ალიანსის ქვეყნებს, რათა მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-მდე მაინც გაზარდონ თავდაცვითი ხარჯები და თანაბრად გადაინაწილონ ტრანსატლანტიკური უსაფრთხოების ფინანსური ტვირთი. ალიანსის წევრებიდან კი მხოლოდ 6 ქვეყანა აკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს, თავად შეერთებული შტატები თავდაცვაზე ხარჯავს მთლიანი შიდა პროდუქტის დროშტები დაახლოებით 4%-ს. მოკლედ 8 მარტს მოაწერა ხელი ტრამპმა განკარგულებას ხელით, რომლითაც ითვალისწინებს ფოლადის იმპორტისთვის 25%-იან, ხოლო ალუმინის იმპორტისთვის 10%-იანი გადასახადის დაწესებას. ეს განკარგულება არ ვრცელდება მხოლოდ კანადასა და მექსიკაზე. მე მგონი ანა ლაპიაშვილიც გვერდება, მე მას მივესალმები ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მოქმედი პრეზიდენტის გარშემო ასეთი ამბებია, შეერთებული შტატებში, შტატების ყოფილი პრეზიდენტი კი სახელით და გვარით საკმაოდ ბევრ ფულს შოულობს და როგორც ჩანს, არც სხვებს ამადლის ამას. ბიზნესმენისათვის ქონების გაზრდის კარგი შესაძლებლობა აღმოჩნდა ბარაკ და მიშელ ობამების კავშირი მომავალ პროექტთან. ირკვევა, რომ Netflix შესაძლოა ახალი პრეზიდენტი და პირველი ლედი ჰყავდეს ბარაკ და მიშელ ობამების სახით. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი და მისი მეუღლე ამ ეტაპზე კომპანიასთან მოლაპარაკებების პროცესში არიან და ახალი სატელევიზიო შოუს გადაღებასთან დაკავშირებით მთავარი გმირებით სწორედ თავად იქნებიან. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტთან მოლაპარაკებების პროცესი ჯერ დასრულებული არ არის, Netflix-ის აქციების ფასმა სიახლის გახმაურებისთანავე დაიწყო ზრდა და ისტორიულ მაქსიმუმსაც მიაღწია. ბოლო ერთ კვირაში კომპანიის აქციები 10%-ით გაძვირდა. ამ ზრდამ მის დაფუძნებელს და აღმასრულებელ დირექტორს $400 მილიონი მოუტანა. სხვათა შორის Forbes-ის მონაცემებით, Reed Hastings-ის ქონება ამჯერად $3.5 მილიარდ შეადგენს. მან Netflix-ი ჯერ კიდევ 97 წელს დაარსა და ამ წელს კომპანიამ უკვე მეორე ოსკარის მოპოვება მოახერხა დოკუმენტური ფილმისთვის I Crash Netflix 2018, რომელიც ახალი კონტინენტის შექმნაზე რეკორდული თანხის 8 მილიარდის დახარჯვას გეგმავს. ამავე დროს სამომავლო გეგმებს არ უჩვევის, ჯერ კიდევ გასულ წელს გადაწყვიტა, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყოფილიყო Netflix-ი ხელმისაწვდომი და სხვათა შორის ცუდათაც არ გამოუვიდა. ხო, ნამდვილად არ ვიქნებოდი წინააღმდეგი. ესეთი საინვესტიციო თანხები შემოსავალში თუნდაც ჩვენი ქვეყანა ითვლიდეს. არა და მას შემდეგ, რაც საქსტატმა საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტმა უცხოური ინვესტიციების დათვლის მეთოდოლოგია შეცვალა და ეს მოხდა შარშან. 2017 წლის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა რეკორდული აღმოჩნდა. წინასწარი მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2017 წელს $1.862 მილიონი შეადგინა. ეს 16%-ით მეტია 2016 წლის შესაბამის მაჩვენებელზე 16.2%-ით. ყველაფერს უკეთესად დაინახავთ გრაფიკზე. ამავე წყაროს, ანუ საქსტატის ინფორმაციით, სააქციო კაპიტალში $1.118 მილიონი ჩაიდო. ამავე პერიოდში რეინვესტიციის ოდენობა 712 მილიონამდე გაიზარდა. მთლიანი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 38.2% შეადგინა. აღსანიშნავია, რომ 2016 წელს რეინვესტიციის ოდენობა 310 მილიონ 200.000 გახდათ. ასევე წინასწარი მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2017 წლის მეოთხე კვარტალში თითქმის $9 მილიარდი შეადგინა, 487 მილიონ 400.000-ია საუბარი, რაც გასული წლის, ანუ 2016 წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელზე 99%-ით მეტია.
გიორგი, 2017 წელს საქართველოს უმსხვილესი ინვესტორი ქვეყანა აზერბაიჯანი იყო. ესეც საქსტატის მონაცემებზე დაყრდნობით, რომელთა ინფორმაციითაც სამი უმსხვილესი ინვესტორი ქვეყნის წილმა მთლიან პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში ჯამში 54%-ზე მეტი შეადგინა, დაზუსტებით რომ ვთქვათ 54.3%. ამასთან აზერბაიჯანის წილი ჯამურ ინვესტიციებში იყო თითქმის 26%, მხოლოდ 1% დააკლდა. ამ ნიშნულს კი 482 მილიონ 100,000 დოლარის ინვესტიცია შეესაბამებოდა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ წლიურ ჭრილში კლებაა 76 მილიონ 100,000 ოდენობით, მეორე ადგილს თურქეთი იკავებს 15%-იანი წილობრივი მაჩვენებელით და დოლარში გამოხატული 279 მილიონია. მესამეზე კი გაერთიანებული სამეფო გვხვდება 13.4%-ით. ამ შემთხვევაში 250 მილიონ 400,000-ია უკვე ფულად თანხაში გამოხატული. ათეულშია ნიდერლანდები, ასევე მას მოყვება ჩეხეთი, შეერთებული შტატები, გაერთიანებული საემიროები, პანამა და ჩინეთი. პანამა იქნება თავის პეიპერებით ბოლოს რომ მოგვიღებს. რაც შეეხება დარგობრივ ნაწილს, გასულ წელს ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ტრანსპორტსა და კავშირგაბმულობის სექტორში ჩაიდო. საქსტატი წინასწარი მონაცემებით აქ დარგმა 527 მილიონ 100,000 მოიზიდა, რაც მთლიანი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 28%-ზე მეტია. სამი უმსხვილესი სექტორის წილმა ჯამში 2017 წელს 60.5% შეადგინა და ამ სამეულში არიან ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა, საფინანსო სექტორი და მშენებლობა. აი ამ სამმა სექტორმა შექმნა ზრდის ყველაზე დიდი მოცულობა. მათ მოყვება ენერგეტიკა 188 მილიონი დოლარით, უძრავი ქონება 159 მილიონ 800,000-ით, სასტუმრო და რესტორნები 90 მილიონი. სხვა შორის კლება გვაქვს დამამუშავებელ მრეწველობაში 2017-ში მოცულობა 74 მილიონი 700,000 იყო და 2016 წელს 128 მილიონ 800,000 უდრიდა. ჩვენ სხვა შორის შეგვიძლია კომპანიების დავასახელოთ, ოღონდ ეს თანამიმდევრულობა და რეგიტობა იმის გამო რომ თქვენს წინაშე Forbes-ის თავარი რედაქტორია და ძირითადად აქ Forbes-ის გუნდის ფიზიონომიებია წარმოდგენილი. არ ჩათვალოთ რომ ეს არის რაიმე ტიპის რეიტინგი. საწარმოები, სადაც განხორციელდა ყველაზე მსხვილი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 2017 წელს შემდეგნაირად გამოიყურება. ენერგოპრო ჯორჯია, გენერაცია, კომპანია საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი, შპს მტკვარი ჰოლდინგი, NK-იშ-ATV სანაი ანონიმ შირქეთის ფილიალი. აი ზუსტად მიესადაგება იმ ფერს, რაც არის გრაფიკაზე რა. აკვდება. აი ახლა ბოლოს რა სახელიც დავასახელე. სააქციო საზოგადოება მეტრო ევრასია ჯორჯია, სააქციო საზოგადოება ენერგოპრო ჯორჯია, BP გრუპი, მაქტიკომი, IDS ბორჯომი, რაკიენ აპთაუნ დეველოპმენტ. ასევე სტატისტიკის სამსახური არ გასცემს ინფორმაციას თუ კონკრეტულად რა მოცულობის ინვესტიცია განახორციელეს აღნიშნულმა კომპანიებმა საანგარიშო პერიოდში. რეიტინგის თანმიმდევრობის მიხედვით, ანუ მათი პოზიციების, ანუ მოცულობის მიხედვით ადგენდება. თუმცა თავშევე ვახსენოთ, რომ 2017-ში საქართველოში შემოსული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობით რეკორდი მოხსენით და მოდი წლიური სტატისტიკებიც ვნახოთ. 2017-ს თითქმის ეწევა 2014 წლის მონაცემი, როცა ჯამი 1.818 მილიონი დოლარი იყო. ბოლო 10 წელი რომ ავიღოთ, ყველაზე ცოტა უცხოური ინვესტიცია 664 მილიონ 200,000 დოლარი 2009 წელს არის დაფიქსირებული. არც 2010-ში იყო ძალიან მაღალი მაჩვენებელი და ჯამში 855 მილიონ 100,000 დოლარი შეადგინა. 2007-ის არსებული მონაცემებით ჯამი გვიფიქსირდება როგორც 1.752 მილიონ 600,000. თუმცა ეს ახალი დათვლებით, იქამდე კი 2007 წლის მონაცემები 2 მილიარდს აჭარბებდა. კარგი საინვესტიციო მიმართულება რჩება დეველოპერული სექტორი, სხვა შორის გამოვყოფდი იგივე ხრუშოვკების თემას დედაქალაქში. ცოტაოდენი ისტორია 1940-90-იანი წლების ჩათვლით ხრუშოვის პროექტის ბინების საცხოვრებელი პარკი თბილისში არსებული მთლიანი საცხოვრებელი პარკის 8% შეადგენდა. დღეს ეს მაჩვენებელი 4%-მდე არის შემცირებული. მიუხედავად ამისა, რომ ხრუშოვის პროექტის საცხოვრებელ ბინებს ექსპლუატაციის ვადა კარგა ხნის გასული აქვს, თბილისში ვაჟა-ფშაველას კვარტლებში იგი ყველაზე მყარად ხდება წარმოდგენილი.
Colliers International Georgia's მონაცემები თბილისში სულ 508 ხრუშოვის პროექტის კორპუსია და ეს კორპუსები გადაფანტულია ქალაქის მასშტაბით, ხოლო მათი ძირითადი უმრავლესობა განაწილებულია ვაჟა-ფშაველას სახელობის კვარტლებზე, ასევე დიღმისა და ვაკეთილის მასივებზე. ეხლა მოდი ისევ Colliers-თან ერთად დავთვალოთ რა ფართებთან და მოცულობებთან გვაქვს საქმე. ხრუშოვის პროექტის ერთი სტანდარტული კორპუსის მოცულობითი ფართობი დაახლოებით 801 კვადრატულ მეტრში ადგენს. ამავე კორპუსის საცხოვრებელი ფართი ჯამში 2500 კვადრატული მეტრია, ხოლო მთლიანად თბილისში არსებული ხრუშოვის პროექტის მთლიანი საცხოვრებელი ფართი 1,66,000 კვადრატული მეტრია. მოკლედ, სანამ ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების თუ ჯანდაბა მაგათ ჩანაცვლების პროექტზე რაიმე გვეცოდინება, მე ყველას ვინც ხრუშოვის პროექტის დაპროექტების მქონე ბინებში ცხოვრობს, უსურვებ რაც შეიძლება მალე ყველაზე სარფიანი ჩანაცვლება ნახოს ამ პროექტიდან იმავე ადგილას თუ უკეთეს ადგილას. მოკლედ მერიაში ბოლოს სულ რაღაცა 2 თვის წინ დასმულ კითხვაზე ვერაფერი კონკრეტული ჯერ ვერ გავიგეთ. მოდით საინტერესო ერთგვარი თამაშითაც შევიქციოთ თავი. განსხვავებულ სხვა თემაზე. მსოფლიოს პირველი ჩოგანი შვეიცარელი როჯერ ფედერერი და მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი ბილ გეიტსი აფრიკის მატჩში ერთად ითამაშებენ. საქველმოქმედო მატჩი ფედერერმა ჯერ კიდევ 2010 წელს დაიწყო და მაშინ მონაწილეობა ფედერერთან ერთად რაფაელ ნადალმაც მიიღო. მატჩიდან მიღებული შემოსავალი ფედერერის ფონდს გადაეცემა, რომელიც აფრიკაში ბავშვთა განათლებაშია ჩართული, ასევე შეგროვებული თანხით ჩოგბურთელის ფონდი აფრიკაში სხვადასხვა სახის საქველმოქმედო პროექტებს ახორციელებს. ერთი რაც ვიცით, რომ უორენ ბაფეტი მართლა ვერ მოახერხებს, რომ მსგავს თამაშში მიიღოს მონაწილეობა. თუმცა ერთი კარგი სიახლე მეც მაქვს, SpaceX-ის რაკეტის Falcon-ის წარმატებით გაშვებიდან ერთი თვის შემდეგ მოვლენის ამსახველი 2 წუთიანი ფილმი YouTube-ზე გამოქვეყნდა. Westworld-ის შემქმნელის ჯონათან ნოლანის გადაღებული ეს ვიდეო და საუნდტრეკა დევიდ ბოუის Life on Mars არის გამოყენებული. მასში ასევე ჩანს სტარმენის ტესლას წითელი მანქანა, რომელიც მზის ორბიტაზე მასკის ხომალდ გაიყვანა. ნოლანი კრისტოფერ ნოლანის ძმა, რომელსაც ასევე ეკუთვნის ინტერსტელარის სცენარი და მოდით დავტყვეთ ამარად ჩვეულებრივი ვიდეოთი და მუსიკალური გაფორმებით. ამით არ მთავრდება, მასკი კიდევ ბევრ საინტერესოს და მასშტაბურ პროექტს გეგმავს SpaceX-ი მარსზე გასაფრენი ხომალდის პირველ გამოცდას 2019 წლის პირველ ნახევარში განახორციელებს. თავად კომპანიის დამფუძნებელმა ოსტინში ტექნოლოგია SXSYY-ის ბაზრობაზე გამოსვლისას განაცხადა. მასკი მიიჩნევს, რომ იმ დროისათვის ხომალდი უკვე მზად იქნება და მცირე ფრენებსაც შეასრულებს. CNBC News-ის ცნობით კი ამ დროისათვის კომპანიის მთავარი ამოცანაა, რომ შეძლოს 2022 წლისათვის წითელ პლანეტაზე სატვირთო მისიის შესრულება. მასკის საბოლოო მიზანი კი ადამიანების მიერ მარსის კოლონიზაცია გახლავთ. ილონ მასკს ჯერ ვერ ეწევიან, მაგრამ მიწაზე მოსიარული ავტომობილების წარმოებას შეერთებულ შტატებში უკვე იწყებენ. Don't panic, საკმარისია უკვე. არაჩვეულებრივი კომპოზიცია და ილონ მასკის უკვე რეალში განხორციელებული გაფრენილი იდეები. მოკლედ, აზერბაიჯანში გადაწყვიტეს ავტომობილების წარმოება. ტრენდი
ინფორმაციას გვაწვის, რომ ნეფტ-ჩალინის საწარმო ზონაში Iron Hodrosთან თანამშრომლობით ავტომობილების სერიული აწყობა აპრილიდან დაიწყება. აზერმაშის დამფუძნებელი საუბარია ემინ ახუნდოვზე ამბობს, რომ დიდი ალბათობით ქარხანა 28 მარტს ირანის პრეზიდენტის აზერბაიჯანში ვიზიტისას გაიხსნება. ქარხანაში აწყობენ დენა, რანა, სორენ და სამანდას ბრენდის ავტომობილებს, ასევე პეჟოს რამდენიმე მოდელს. ქარხნის წლიური სიმძლავრე 10,000 ავტომობილი გახლავთ. საექსპორტო ბაზრებად კი უკრაინა, რუსეთი და ცენტრალური აზია განიხილება. ქარხნის ასაშენებლად 24 მილიონი მანათი დაიხარჯა, აქედან 75% ინვესტორმა, ოღონდ აზერბაიჯანულმა კომპანიამ გაიღო. მოდი ვნახოთ კიდევ რა არის საინტერესო დღევანდელ საქმიან დილაში. დილა საქმიანად იწყებენ გაგა აბაშიძე, გოგა მელიქიძე, თელარა გელანტია სტუმრები, ნიკა ნანუაშვილი, სოფო ქურთაული, ხატია შელია, თათია ჩაფიჯაძე მასპინძლობს, ეკა ადამიანს. მაია სიდამონიძის სტუმარი თეა ზაქარაძე იქნება. დილა საქმიანია ტევ პირველზე. ჩინური კონსორციუმი საქართველოში ნავთობის მოპოვებას იწყებს. საქართველოს რკინიგზით ფომავლების კაპიტალური შეკეთებისთვის 2.5 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელი კონკურსის წესით შეირჩევა, მიზეზი მარტივია. ოღონდ ჯერჯერობით კონკურსი არ გამოცხადებულა, მაგრამ არც ხელმძღვანელი შეურჩევიათ. ეს არ არის ყველაფერი, წინ ძალიან საინტერესო კოლაჟი გელით, საინფორმაციოსი ბიზნესზე და ეკონომიკაზე, რომელსაც ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. და სულ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში. ჩინური კონსორციუმი საქართველოში ნავთობის მოპოვებას იწყებს. კონსორციუმმა, რომლის შემადგენლობაშიც რამდენიმე ჩინური კომპანია შედის, ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს მიერ 3 აპრილს გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერში გაიმარჯვა. 25 წლის განმავლობაში კომპანიები დასავლეთ საქართველოში 3 სალიცენზიო ბლოკზე ნავთობის და გაზის ძებნა მოპოვებით სამუშაოებს განახორციელებენ. სააგენტოში განმარტავენ, რომ მოლაპარაკებები კომპანიებთან დასრულებულია და ხელშეკრულებას ხელი ახლო მომავალში მოეწერება. ხელმოწერის ბონუსის სახით კი ინვესტორები ჯამურად საქართველოს ბიუჯეტში 3.690.000 დოლარს გადაიხდიან. სამწლიანი დავა სახელმწიფოსა და კომპანია ჯორჯიან მანგანეს შორის დასრულებულია. მანგანეზის შემოსავლების სამსახურ 2015 წელს ჩატარებული საგადასახადო შემოწმების შედეგად 200 მილიონი ლარით დააჯარიმა. შეგახსენებთ, რომ ჯორჯიან მანგანეზი თავდაპირველად მიიჩნევდა, რომ ეს თანხა მას უსაფუძვლოდ დაარიცხეს. საბოლოოდ კი ირკვევა, რომ მხარეებს შორის შეთანხმება შედგა და ჯორჯიან მანგანეზი ბიუჯეტის სასარგებლოდ მხოლოდ 7 მილიონს გადაიხდის. რა კონკრეტული შეთანხმება შედგა ჯორჯიან მანგანესსა და სახელმწიფოს შორის, ამის გაგება შეუძლებელი აღმოჩნდა. შემოსავლების სამსახური აცხადებს, რომ ამ საკითხზე უწყება კომენტარს არ აკეთებს. ტურიზმის სექტორში შემოსავლები მზარდია. ეროვნული ბანკის სტატისტიკით 2018 წლის იანვარში სექტორის შემოსავლებმა 159.300.000 დოლარი შეადგინა. წლიურ ჭრილში კი ზრდა 24.5%-ია. იმ ფონზე, როდესაც ვიზიტორების რაოდენობა 15%-ით, ტურისტების კი 23%-ით იყო გაზრდილი. გასულ წელს იანვარში საქართველოს 444.200 ვიზიტორი სტუმრობდა. აღსანიშნავია, რომ გასულ წლებში იანვარში და თებერვალში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებლები დაფიქსირდა შემოსავლების კუთხით. რა შემოსავალი მიიღო ქვეყანამ ჯამში თებერვალში, ჯერ ეს დათვლილი არ არის. ცნობილია, რომ თებერვალში საქართველოს 440.800-მდე სტუმარი ვიზიტორი სტუმრობდა, მათ შორის 24 საათზე მეტ ხანს ქვეყანაში თითქმის 178.000-მა უცხოელმა გაატარა.
ლონდონში ბუნებრივი ღვინოების საერთაშორისო გამოფენა Wine, ანუ იგივე Artisan Wine Fair მიმდინარეობს, რომელშიც საქართველოსთან ქვევრის ღვინის მწარმოებელი მცირე მარნები მონაწილეობენ. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ამ გამოფენაში წელს წარმოდგენილია გოცას საოჯახო მეღვინეობა, ბაბანეურის მარანი, ასევე ნათენაძის მარანი, შატო ხაშმი, მეღვინეობა ეთნო, მეღვინეობა ველინო, ნიკელა საოჯახო მარანი, მეღვინეობა ტიბანი. საქართველოს Rewind-ში 2012 წლიდან იღებს მონაწილეობას და გამოფენის ორგანიზატორი მსოფლიოში ცნობილი ღვინის ექსპერტი, ღვინის მაგისტრი იზაბელ ლეჟერონი გახლავთ. საწვავის მოხმარება კვლავინდებურად სტაბილურად მაღალ ნიშნულზე ნარჩუნდება, ცხადებენ ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში და ამის დასტურად თებერვალში საწვავის იმპორტის ზრდა მოჰყავთ. ორგანიზაციის ინფორმაციით, თებერვლის თვეში ქვეყანაში ნავთობპროდუქტების იმპორტმა შეადგინა 74,7 ტონა, რაც 3,6 ტონით მეტია იანვრისთვის მაჩვენებელთან შედარებით. ანუ 2,4 ტონით მეტია გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე. მათ შორის 2018 წლის თებერვლის თვეში ბენზინის საწვავის იმპორტმა ჯამში 40,000 ტონას გადააჭარბა, დიზელის საწვავის იმპორტმა კი 34,000 ტონას. ქვეყნის მიხედვით 2018 წლის თებერვლის თვეში ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან განხორციელდა, ეს დაახლოებით 26,500 ტონა იყო და მთელი იმპორტის 35,5% შეადგინა. მას მოჰყვება რუმინეთი 23%-იანი წილადობრივი მაჩვენებლით, თურქმენეთი თითქმის 19%-ით, აზერბაიჯანი 12%-იანი მაჩვენებლით, ბულგარეთი 7%-ით, საბერძნეთი კი 4%-ამდე წილს იკავებს. საქართველოს რკინიგზად მომავლების კაპიტალური შეკეთებისათვის 2,5 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. კომპანიამ 3 ერთეულით მომავლის რემონტზე ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო პირობების მიხედვით რეაბილიტაციის შედეგად მომავლების ექსპლუატაციის ვადა მინიმუმ 15 წლით უნდა გახანგრძლივდეს. დაინტერესებულმა კომპანიებმა კი წინადადებები 27 მარტიდან უნდა წარადგინონ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს CIP-ის აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელის პოზიცია კი ამ დრომდე ვაკანტური რჩება. BMG-ის ეკონომიკის სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განუმარტეს, რომ აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელის პოსტზე კონკურსი უახლოეს მომავალში გამოცხადდება. მათივე ინფორმაციით, ამ დროისთვის აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელის მოვალეობას ზვიად ქლივიძე ასრულებს. Coca-Cola-ს ფრანჩიზას მფლობელი Coca-Cola ბოთლის ჯორჯია კი ბაზარზე ახალი პროდუქტის გამოტანას გეგმავს. კომპანიის ცნობით Coca-Cola Plus ყავა Coca-Cola-ს ნამდვილი ბრაზილიური ყავის მიქსი იქნება და რაც თავარია ის შაქარს არ შეიცავს. ახალი პროდუქტი ბაზარზე უახლოეს პერიოდში მარტის ბოლოს გამოჩნდება ან აპრილის დასაწყისში, პლუს ყავა კი, როგორც თავად ამბობენ, დაეხმარება მომხმარებელს, რომ შეინარჩუნონ ენერგია მთელი დღის განმავლობაში. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა კულტურის სამინისტროს მართვის ქვეშ არსებული უმაღლესი სასწავლებლები შეისწავლა. შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალურ უნივერსიტეტში, აპოლონ ქუთათელაძის სახელობის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიასა და ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიაში ფინანსური დარღვევები აღმოჩნდა. კონკრეტულად მათ არ აქვთ ერთიანი სააღრიცხვო სისტემა, სტატუს შეჩერებული სტუდენტების დავალიანების აღსარიცხად, ვერ უზრუნველყოფენ კერძო კომპანიებთან გაფორმებული ხელშეკრულებების დარღვევისათვის სანქციების დაწესებას და სწორად ვერ აღრიცხავენ ძირითად აქტივებს. დარღვეულია ასევე სასწავლო პროცესის აღრიცხვის წესებიც. თურქეთის საბანკო ზედამხედველობის ორგანოს ხელმძღვანელმა კი თურქეთში საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიის შექმნის შესახებ განაცხადა. ინფორმაციას თავად თურქული მედია ავრცელებს ამის შესახებ. აკბენი ამბობს, რომ სააგენტოს შექმნის ზუსტი თარიღის დასახელება ჯერ რთულია, თუმცა ის მიმდინარე წლის განმავლობაში აუცილებლად ამოქმედება. მთავარი საბანკო ზედამხედველი თურქეთში საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიის შექმნას უკვე აუცილებლობით ხსნის. აკბენის თქმით, საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია შესაძლოა თურქულმა ბანკებმა ან თურქეთის ბანკების ასოციაციამ თავად შექმნას. თურქეთის ბანკებიდან ვინაცვლებს საქართველოში და სავალუტო მიმოხილვით გიორგი შემოგვერდება სულ რამდენიმე წამში.
ეროვნული ბანკის ინფორმაციით დოლარი გუშინას გაუფასურდა, ლარი დოლარის წყვილი 2 ლარი და 53 თეთრია, ევრო ჩამოსდა 3 ლარიან ნიშნულს, იგი 2 ლარი და 99 თეთრი ფასობს, ლირა შეძენად 63 თეთრად შეგიძლიათ, ფუნტ სტერლინგი მყარად 3 ლარსა და 37 თეთრზე დგას. სწორედ ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვირის ტრენდი ქართულ ბანკებს და კომპანიებს დადებითი ჰქონდა გალდენ ტაგარტის ანალიტიკით გასულ კვირას. საქართველოს ბანკის BGO-ს 396,000-ზე მეტი აქციით ივაჭრეს, TBC-ის ნავაჭრი 235,000 აქციაა. რაც შეეხება საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს, აქ კი საუბარია 59,000 ფასიანი ქაღალდის გარიგებაზე, რომელიც დაიდო გასულ კვირაში. მსოფლიოს უმსხვილესი ნავთობკომპანიის საუბარია საუდი არამკოზე. აქ აქციების პირველადი შეთავაზების, ანუ IPO-ს თარიღმა შესაძლოა გადაიწიოს. ამას ასეთ ინფორმაციას ავრცელებს გუშინდელი Financial Times-ი. გამოცემის წყარო IPO-ს გადადებას 2019 წლამდე ანონსებს და აღნიშნავს, რომ აქციების განთავსება დიდი ალბათობით ლონდონის საფონდო ბირჟაზე მოხდება. თუმცა საკითხზე კომპანია კომენტარს არ აკეთებს. ბაზარზე ამ IPO-ს 2018 წლის მეორე ნახევარში ელოდნენ, თარიღი გასული წლის ოქტომბერში მემკვიდრე და მოქმედმა პრინცმა მუჰამედ ბენ სალმან ალ საუდმას დაადასტურა IPO-ს ფარგლებში. საუდი არამკოს 5%-ის გასხვისება იგეგმება, რაც შესაძლოა ერთ-ერთი უმსხვილესი განთავსება გახდეს. აქციების გაყიდვით სამეფო 100 მილიარდი დოლარის მოზიდვას გეგმავს და ვარაუდობს. ამით ის პროგნოზი და ანა ლაპიაშვილი, გარემოს ეროვნული სააგენტოს უკანასკნელ ინფორმაციებს მოусმინოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო მართალია გვეტყობინებს, რომ საკმაოდ მშრალი ამინდი იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით, მაგრამ ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა თუ დედაქალაქში ხარ და თუ ფანჯარაში გაიხედავთ, მაგრამ ეს მხოლოდ დილით იქნება ნალექიანი ამინდი, რაც შეეხება სხვა დანარჩენ ქალაქებს და მთელი დღის განმავლობაში ამასთან დაკავშირებით გვაქვს ცნობები, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასებისა და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც. დასავლეთ საქართველოს უმეტესად უნალექო იქნება, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან მცირე ნალექი გვექნება მთაში თოვლის სახითაც. საქართველოში ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარით. სოხუმში 18 გრადუსია მოსალოდნელი და უნალექოდ ჩაევრის დღე. ისევ როგორც ბათუმში, თუმცა აქ მაქსიმალური ტემპერატურა 22 გრადუსს მიაღწევს. ქობულეთში 21 გრადუსი იქნება, ფოთში 20 გრადუსი, ქუთაისში კი 19 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 20 გრადუსია მოსალოდნელი, ოზურგეთში 21, ონში 11, გორში 9 და ცხინვალში დღის განმავლობაში ასევე 9 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. სამაგიეროდ მარნეულში დილის საათებში მცირე წვიმას და ნისლს ვარაუდობენ და 7 გრადუსს მხოლოდ მაქსიმალურ ტემპერატურას. ანალოგიური განრიგით, გრაფიკით და მაქსიმალური ტემპერატურით იქნება წარმოდგენილი დღეს რუსთავში ამინდი. ახალციხეში 15 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექო დღე. ისევ როგორც ბორჯომში და აქაც მხოლოდ 15 გრადუსი დაფიქსირდება. ვაკურიაში 8 გრადუსია მოსალოდნელი, ახალქალაქში 6 და სტეფანწმინდაში 0 და შესაძლოა იყოს მცირე თოვლიც. თელავში წვიმა და ნისლია, ნავარაუდავი 6 გრადუსით. რაც შეეხება თბილისს, როგორც გითხარით, უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი, მაგრამ დღის მეორე ნახევარში აღარ იწვევს, მხოლოდ დილის საათებშია მცირე წვიმა და ნისლი მოსალოდნელი, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 7 გრადუსი იქნება. სხვადასხვა ამინდის ექსტრემალურმა პირობებმა და დიდთოვლობამ ბრიტანეთის ეკონომიკას მილიარდზე მეტი ზარალი მოუტანა, საუბარია მილიარდ 380 მილიონ დოლარზე. The Observer-მა რაც გუშინ გადავიკითხე, აი ესე დათვალა, უკაცრავად გუშინ წინ გადავიკითხე, მოვიტყუე ხა. აი ესე დათვალა გასული კვირის ყინვები და თოვლი, რომელმაც ყველაზე დიდი გავლენა სხვათა შორის ბრიტანეთის სამშენებლო ინდუსტრიაზე მოახდინა და სამდღიანი უამინდობის გამო საუბარია 2 მილიარდ 700 მილიონ დოლარზეც, როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, გამორიცხული არ არის უამინდობამ დიდი ბრიტანეთის ბიუჯეტსაც მიაყენოს ზიანი და მათი ინფორმაციის სტიქიის შედეგად ბრიტანეთის GDP-ს ზრდა შესაძლოა მიმდინარე წლის პირველ კვარტალში განახევდეს კიდეც. მოსალოდნელ მაჩვენებლებთან შედარებით საუბარია 0.4%-დან 0.2%-მდე შემცირდეს.
თუმცა დიდი ქვეყნის, დიდი ეკონომიკებისთვის თუნდაც ნუ მთელ 50%-იანი კლება არ არის რთული დასაკათში მომავალში საიმისოდ, რომ დიდი ბრიტანეთის ეკონომიკას რაიმე ტიპის პრობლემები შეექმნას და დაიწყოს ფიქრი წარსული დიდების დაბრუნებაზე. მოდი ჩვენ ეკონომიკას და ჩვენს GDP-ს მივხედოთ. დიდი ბრიტანეთი დიდი ალბათობით გაუძლებს ყველანაირ კლიმატურ შემოტევებსაც. ამასობაში ყველა შემოსავლებს გისურვებთ, რეკლამის დრო არის თავდაპირველზე. ძალიან საინტერესო სტუმრით და ჩემთვის პირადად საინტერესო თემით გიბრუნდებით. ისე არ გიმალავთ. ლონდონის თემა რჩება ჩვენი პირველი ნახევრის, გადაცემის პირველი ნახევრის მთავარი თემა. სულ ცოტა ხანით, რამდენიმე წუთით და ქართული წვენინული ლონდონის ბაზარზე. საგანგებოდ ლონდონის ბაზრისთვის ქართული წვენი ნული შეიქმნა, რომელიც ექსპორტზე უახლოეს მომავალში გადაიტვირთება. 100%-ით ნატურალური ალუბლის და ასკილის წვენი კონკრეტულ სეგმენტზე გათვლით არის შექმნილი. წარმატებული ბიზნეს ისტორიის მიმდინარე და საომავლო ამბები კი ჩვენი სტუმრისგან უნდა მოვისმინოთ. გიორგი გაგააბაშიძეს BBC-ს თანადამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. BBC-ზე ცოტა მეტი რო გითხრათ. მაინტერესებს თქვენ ჩართულობა, სტატუსი, პარტნიორებთან ერთად ხართ წარმოდგენილი და როდის დააფუძნეთ კომპანია, რისთვის დააფუძნეთ და დღეს რა ეტაპზეა იგი? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. BBC ეს არის აბრევიატურა, რომელიც გულისხმობს ბიოპროდუქტს, კომპანია. კომპანია დაარსდა 2010 წლისთვის და ეს არის სრულად ოჯახური family business-ი, რომელიც დავიწყეთ ჩემს ოჯახის წევრებთან ერთად. თავდაპირველი პროდუქტი იყო ასკილის წვენი, ვინაიდან თავიდანვე ჩვენი ორიენტირი იყო შეგვქნა პროდუქტი ისეთი, რომელიც უცხოელისთვის იქნებოდა ახალი და განსხვავებული, მაგალითად ვაშლის ან პორტოხლის ან სხვა წვენებისგან, რომელიც კონკურენცია საკმაოდ რთულია. ამ წამოწყებას ჰქონდა ძალიან დიდი დაინტერესება თავდაპირველად იაპონიიდან. იაპონელი ტრეიდერები დაინტერესდნენ და პირველი ექსპორტი 2012 წელს გამოხორციელეთ იაპონიაში. ეს მოხდა ჩემი ინფორმაციით პირველი ქართული წვენი იყო, რომელიც იაპონიის ბაზარზე შევიდა. მის შემდეგ კომპანიამ შეცვალა ხაზი, თვითონ ჩამოსასხმელი ხაზი გადავედით მინის ბოთლებში, რომელიც სრულად იყო ორიენტირებული ბიოპროდუქტის მიმდინარეობისკენ. და სრულად 2013 წლის ბოლოს უკვე ბიოსერტიფიკატი აღდგა, რომელიც პირველი ბიოსერტიფიკატი იყო ქართული. რამდენად შესაძლებელია ოჯახური ბიზნესი რეალურად ამხელა საექსპორტო ქვეყნებში კონტრაქტებს აფორმებდეს და მით უმეტეს ზრდიდეს მიმართულებას. თქვენი ბაღებიდან გაქვთ მოსავალი რა სისტემის აწყობა დაგჭირდათ იმისათვის, რომ რეალურად მიწოდება უზრუნველყოთ და დაინტერესებული მხარეები იყვნენ ამ შემთხვევაში არა მოლოდინში, როდის იქნება შემდეგი პროდუქტი, არამედ ჩვეულებრივი ბიზნესი თანხმება არსებობდეს. ვთვლი, ეს არის სწორი განვითარების ეტაპი. ჩვენ ვინაიდან თავიდანვე არ ქონდა დიდი საინვესტიციო ფულადი სახსრები, რომ კომპანიაში ჩაგვედო, ეს იდეა იყო ალბათ წარმატებული, რომელსაც მოყვა ეს განვითარება და შემდეგ უცხოურ ბაზრებზეც დაინტერესება. ჩვენი ჩამბარებელი პუნქტები გაუაჩნია სხვადასხვა რეგიონში საქართველოს, სადაც გროვდება ნედლეული ჩვენთვის, მზადდება და შემდეგ ჩვენ ვიღებთ საქართველოში და ხდება მისი გადამუშავება. ანუ სრულად იბარებთ ნედლეულს და არ არის თქვა თქვენი ბაღის პროდუქტი. ჯერჯერობით არ არის, თუმცა ჩვენ მეორე კომპანია კიდე რომელზეც შეიძლება მოგვიანებით ვისაუბროთ, ხილარი ჩვენი ხილარი ეს არის ახალი ბრენდი ქართულ ბაზარზე და სრულად ინოვაციური. იქიდან გამომდინარე, რომ მისი პროდუქტები არის სრულად ნატურალური, არანაირი შაქრის ან წყლის დამატებით, ეს არის ეგრეთ წოდებული fresh წვენები, რომელიც მიიღება ხილისგან ცივად გამოწვევის შედეგად. მართალი ბრძანე, მოდი ხილარიზე ცოტა მოგვიანებით. მსგავსად იაპონიისა და 2012 წელს პირველი ექსპორტისა იაპონიაში მე გიერთდები, მოსაკითხია, მაგრამ დიდი ალბათობით ალბათ ეს იქნება პირველი ქართული წვენი იაპონიაში, ამ მომავალი მზის ქვეყანაში. გახსენდება თუ არა თქვენი აქტივობიდან გამომდინარე, აი ესეთი, რომელსაც ესე აღნიშნავდით, როგორც თქვა იაპონიაში პირველი ექსპორტი იყო აი იმ წლებში, როცა ფაქტიურად დაფუძნებიდან 2 წელიწადში თქვენ უკვე მოახერხეთ საკმაოდ მიუწვდომელი ბაზრის გახსნა თქვენი პროდუქტისთვის.
გამოარჩევდი ძალიან ამერიკის ბაზარს, ასევე თქვენ ძალიან თავიდანვე ეს ბრიტანეთის ბაზარი, მაგრამ უფრო გამოარჩევდი ამერიკის ბაზარს, სადაც ჩვენ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად იქ დაფუძნდა კომპანია სახელწოდებით ნადი, რომელიც ქართული სიტყვიდან არის წარმოშობილი და ნიშნავს ადამიანების გაერთიანებას ერთი საერთო მიზნისთვის. ეს არის კორპორაცია, რომელიც დაფუძნდა ატლანტაში და კონკრეტულად ამ კომპანიისთვის შეიქმნა სპეციალური პროდუქტი ასკილის წვენი, ოღონდ ეს არის ამერიკული ორგანული სერტიფიკატით, რომელიც ნამდვილად ვიცი, რომ არის პირველი ქართული ესეთი პროდუქტი, ქართული ნედლეულით მომზადებული, რომელშიც დასაქმებული არიან იძულებით გადაადგილებული ადამიანები და ერთ-ერთი შემგროვებელი პუნქტი სრულად ორიენტირებულია ორგანული სერტიფიცირებული ნედლეულის მიღებაზე. თქვენ თვითონ ახსენეთ და აუცილებლად უნდა დავაზუსტო, მithumetes რომ ეს კითხვა იმდენი განსხვავებული ბაზარი დაასახელთ, რომ თავშივე გაჩნდა. იაპონია, დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, როცა ყველა ქვეყანა სხვადასხვა მოთხოვნებით არის წარმოდგენილი, სხვადასხვა სტანდარტებს უყენებს ისეთ კომპანიებს, რომლებსაც სურთ რომ სხვა ქვეყნიდან შეიტანონ პროდუქტი. რა ეტაპების გავლოდა გჭირდა და აქ ხშირად ხდებიან ხოლმე ბიზნესმენები, რომლებიც ამბობენ, რომ ჭირდებათ გარკვეული სერტიფიკატების მიღება, ამისათვის განსაკუთრებული თანხების, თქვათ, მობილიზება და ასე შემდეგ. თქვენი გათვლები რა იყო და რამდენად ხარჯიანია ან რამდენად რთულია, რომ ასეთი მრავალფეროვანი მოთხოვნების და განსხვავებული მოთხოვნების ბაზრებზე ერთდროულად შექონდეთ პროდუქტი? დიახ, მე ვფიქრობ, რომ ესეთი დივერსიფიცირებული და დისტანცირებული ბაზრების მიზეზი რომ ასეთ ბაზრებზე შევედით იყო ის, რომ ალბათ ეს ბაზრები ეძებენ უფრო ინოვაციურ და ახალ პროდუქტებს და ეს რაღაცა უკვე ნორმალური პროდუქტები, თუ შეიძლება ესე უწოდო, რომ მაღალი კონკურენციის მქონე პროდუქტები, რომელიც არსებობს, მათი ინტერესი ალბათ უფრო ეძებენ უფრო ინოვაციურ და ახალ პროდუქტებს და ეს იყო ალბათ მიზეზი ამისთვის. თუმცა სერტიფიკატები ამ ყველაფერთან ერთად ორგანული სერტიფიკატი საკმაოდ რთული სერტიფიკატია, ეს დაწყებული იმ ნიადაგიდან, საიდანაც ნედლეული მოდის. ჩაბარებაზე ხართ თქვენ ამ შემთხვევაში, ჩაბარებთან. ანუ როგორ ახერხებთ, რომ ასეთი რაოდენობის ნედლეული შეაგროვოთ და ამ დროს შეინარჩუნოთ ორგანული, თქვათ, სერტიფიკატის ყველა კრიტერიუმი? აი, მაგალითად, საქართველოში არ არსებობს მასერტიფიცირებული ორგანო, დიახ, მაგას ვსაუბრობ, არ არსებობს მასერტიფიცირებული ორგანო, რომელიც USDA ორგანიკ სერტიფიკატს გასცემს, ამას ჭირდება საერთაშორისო აკრედიტებული კომპანია, რომელიც ამას გააკეთებს და ეს საკმაოდ რთული პროცესია და როგორ მივაღწიეთ ეს, რომ გითხრათ, უფრო მიაღწიეს იმ ადამიანებმა, კოოპერატივმა, კონკრეტულად ტყის ნობათი ეგეთი კოოპერატივი საგურამოში, რომელთაც სრული საერთაშორისო სტანდარტების დაცვით მოახერხეს ნედლეულის უმაღლესი სტანდარტის ნედლეულის მიღება. და დღესაც გრძელდება ეს ახლა ხასიათი. ტყის ნობათი ძირითადად რისი კოლექტორი, ანუ რა ასკილი კონკრეტულად არის მისი ამერიკის ბაზრისთვის კონკრეტულად შექმნილი, ნადისთვის შექმნილი. ბოდიშკერგი წარმოდება რამდენი გაქვთ დაახლოებით წლიურად ყველა ბაზრის ყველანაირი პროდუქტი რო გაერთიანოთ, რა მასშტაბზე გადიხართ? ჯერჯერობით ძალიან დიდ მასშტაბებზე ვერ ვართ, სადღაც 150-200 ტონამდე წვენს წელს იგეგმება სადღაც 30%-იანი ზრდა. ეს არის საუბარი მხოლოდ ასკილზე. ასკილი, ალუბალი, ყველაფერი პროცესულის წვენით რო დავამოთოთ. იაპონია, შეერთებული შტატები, ბრიტანეთი, რა გამომრჩა ან რას დამემატებდით ქვეყნებიდან? დაგმატებდით კუვეითს, სადაც ეხლა იგზავნება პირველი სასწრაფო პარტია, იმდენად სწრაფად განვითარდა ეს მოვლენები, რომ პირველი პარტია საჰაერო გადაზიდვით მოითხოვეს საკმაოდ თვითონ შიპინგი დაიჭდა ბევრი პროცედურები და თვითონ პროდუქცია, მაგრამ ჰქონდათ ადგილობრივი სუპერმარკეტის ქსელებისგან უკვე დასტური იმაზე, რომ ეს პროდუქტი აინტერესებთ და შესაბამისად სწრაფად შეძლებს როგორ სწრაფად მოახდინეთ რეაგირება. აქაც ასკილზეა საუბარი, აქ არის ალუბალზე და ასკილზე. ალუბალზე და ასკილზე. თუმცა ხილარი რო ახსენე, ხილარის წვენები არის სრულად ქართული ნედლეულით მომზადებული, ეს ატამი, ვაშლი, ყურძენი, თეთრი და შავი და ძალიან დიდი ინტერესი იწვევს განსაკუთრებით ყურძნის წვენი უცხოელებისთვის, იმიტომ რომ როგორც მოიხსენებათ, პროდუქტის ისტორია ძალიან ესეთი საინტერესოა ხოლმე მარკეტინგული თვალსაზრისით უცხოეთში და ქართული ვაზი და ქართული ყურძენი და ეს წარმომავლობა და ისტორია მათთვის ძალიან ისეთი ხელსაყრელია, რომ საქართველოს როგორც მითხარით მეტი ამ კომპანიაზე. ეს არის კომპანია, რომელიც მათ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში დაფუძნდა
საწარმო აშენება დასრულდა შარშან გაზაფხულში და პირველი მოსავლის მიღება დაიწყეთ ზაფხულში. ტერიტორიულად სად არის? ეს არის გორის რეგიონში, სოფელი შავშვები და იზოლებით გადაადგილებული ოჯახების დასახლება, რომელიც მათ ჩვენ საშუალება მოგცა ასევე აქაც იზოლებით გადაადგილებული ოჯახები დაგვესაქმებინა და ერთგვარი სოციალური კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილი გავხადეთ ეს ჩვენი და ეს ხდება BPC-ის შემთხვევაში, ხო არ მეშლება თქვენი გრანტი BPC-ის შემთხვევაში ნადისთვის ეს ნობათი არის იქაც იმ ლოკაციაზე არის საუბარი საგურამოს სტოველებზე არის საუბარი იძულებით კი ბატონო მე ერთადერთი კითხვა მაქვს ქართული ბაზარი რამდენად არის თქვენი პროდუქციისთვის საინტერესო ქართული ბაზარი რა თქმა უნდა საინტერესოა სრულად ხართ გატანაზე ორიენტირებული ჩვენი მიზანია სამოულო გეგმა არის რომ ჩვენი წარმატება გავყოთ საექსპორტო და ადგილობრივ ბაზარზე როგორც ნახევარზე ვინაიდან თვლით რომ ქართულ მომხმარებელთასაც უნდა იყოს ეს პროდუქტი ხილარის შემთხვევაში მაგალითად ეს არის როგორც თქვი ეგრეთ წოდებული ფრეშ წვენები რომელიც მიიღება ცივად გამოწურვით ხილისგან და მას არ ემატება განსხვავებული სხვა კონკურენტი კომპანიებისგან არც შაქარი არც წყალი გასაყიდიბასით შედარებით ცოტათი მაღალი აქვს. მაღალი სეგმენტის არის შედარებით, აი ოდნავ მაღალი, თუმცა არის პრემიუმ კლასის პროდუქტი და ასევე ძალიან კარგია ბავშვებისთვისაც, იმიტომ რომ ძალიან ჯანმრთელი პროდუქტია. ამ ბრენდის ქვეშ გამოდის, გიორგი? ცალკე ეტიკეტებით. ხილარით, ხო? ხილარი, რომელსაც BPC-ის მსგავსი ბოთლი ექნება, პატარა ბოთლი, დიდი ბოთლები ცოტა განსხვავებულია. როგორ ამის საექსპორტო მომზადებას, იმიტომ რომ როგორც მივხვდი, შედარებით მალფუჭებადი პროდუქტი უნდა იყოს, თუ ამაზეც რაიმე ვთქვათ ფორმით ახერხებთ, რომ ტრანსპორტირების დროის მიუხედავად სხვა ქვეყნებში ჩატანა პრობლემას არ გექნება. მალფუჭებადი არ დავარქმევდი, იმიტომ რომ ტექნოლოგია გვაძლევს საშუალებას, რომ მინიმუმ 1 წელი ქონდეს შენახვისებადი პროდუქტს, შესაბამისად ანუ პასტერიზების ტექნოლოგია ზოგადად იძლევა 2 წლის ვადით, მაგრამ ჩვენ წელიწად ნახევარი ესე გვაქვს ხოლმე შენახვისებადი, რომელიც საშუალებას იძლევა თავისუფლად უცხოურ ბაზარზე. ანუ ქართულად დამუშავებული ფრეშში გამოდის, ხო? დიახ. წლევანდელი გეგმებიდან ერთგვარად რეზუმირებასკენ რო გავაკეთოთ, გამოდის რომ 2018-ში თქვენ დაახლოებით 30%-იანი ზრდა გაქვთ დაგეგმილი და საუბარია ორი ბრენდის ნაკლებად ერთ-ერთი ბრენდია და მეორე კომპანია, ანუ ეს მე ჩემთვის BPC-ზეა საუბარი, ხო? ისიც ხილარის იმის ქვეშ ეს შეიძლება შემიძლია გავაკეთოთ. ეს ბრენდი არის ალგე კომპანია დამოუკიდებელი ჩვენი პარტნიორი თანადამფუძნებელი მათი. გასაგებია. და ანუ ჰილარი და შესაბამისად ცალკე ოპერირებადი BPC. დიახ. და არის თუ არა რაიმე კიდე განსაკუთრებული გეგმა 2018 წელს გიორგი? განსაკუთრებული გეგმა არის ვაპირებთ პროდუქციის დივერსიფიკაციას, როგორც გითხარით, ხილარის შემთხვევაშიც ვაპირებთ ქლიავის და მოგვიანებით ციტრუსის წვენების შემატებას, BPC-ის შემთხვევაში ბროწეულის წვენის დამატებას, რომელიც უკვე ასორტიმენტს გაგვიზრდის და საშუალებას მოგცემს ბაზარზე, საექსპორტო ბაზარზე ჩვენს პარტნიორებს შევთავაზოთ ასორტიმენტი უკვე პროდუქციისა, ასკილის, ალუბლის, ბროწეულის, ვაშლის და ყურძნის წვენები. და ეს ერთობლივად შევთავაზოთ უკვე როგორც ისეთი პაკეტი. წაღანკე თქვი ბოლო კითხვა თქვა, მაგრამ მაინც დავიკითხოთ, დაახლოებით რა ღირს თქვენი პროდუქტი, მაგალითად იაპონიაში ან ლონდონში, რა გიჯდებათ მისი თქვა ტრანსპორტირებისა და წარმოების ჯამი, იმისათვის რომ ადგილზე შესთავაზოთ. აი უფრო ალბათ კონკრეტულად რო გითხრათ და ზუსტად რო გითხრათ ამერიკის ბაზარს გეტყვით 300 მილilitrიანი ორგანული სერტიფიცირებული ასკილის წვენი ნადის ბრენდით დაახლოებით $2.9. ანუ საშუალო სეგმენტზე გათვლილი პროდუქტი არის რეალურად? ნუ ორგანული პროდუქტისკენ ცოტა მაღალი. ორგანული პროდუქტის მაღაზიათა ქსელი კიდე ცალკეა green market არის, სადაც დადის სპეციალური სეგმენტის მომხმარებელი. წარმატებები BPC-ის, გიორგი. დიდი მადლობა. იმედია ვიქნებით მუდმივად კავშირზე საიმისოთ, რომ თქვენი წარმატებები გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. კომპანია BPC-ის დამფუძნებელი გიორგი აბაშიძე გსტუმრობდა, მადლობა მას, ძალიან საინტერესო ამბების გაზიარებისთვის. ჩვენ გავალთ რეკლამაზე და ზუსტად 9 საათზე ახალი ამბებით გიბრუნდებით უკან. რა რეკომენდაციები აქვთ კერძო და სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლებს
კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებით. რას პასუხობენ საბანკო სექტორისადმი გამოთქმულ პრეტენზიებს თავად ბანკები და საქართველოს ელექტროსისტემას 2018 წლის ბოლოს 2 ჰიდროელექტროსადგური შეემატება. ძალიან საინტერესო შეხვედრა შედგა განხილვასთან ერთად კაპიტალის ბაზრის განვითარების თემაზე გუშინ აისეთში. ღია პრეზენტაციებისთვის თვალის მიდევნება ჩვენი სოციალური ქსელითაც შეგეძლოთ BMG Facebook გვერდზე live რეჟიმში ჩვენთვის და საზოგადოებისთვის, საქმიანი საზოგადოებისთვის საინტერესო სხვადასხვა აღონიზიებების პირდაპირ ტრანსლირების ტრადიციის დამკვიდრებას ცდილობს. აი ესე ვაპირებთ მომავალშიც გაგიზიაროთ საინტერესო ინფორმაციები. რაც შეეხება შეხვედრას, რომელსაც ეროვნული ბანკის, ფინანსთა სამინისტროს, კომერციული ბანკების, საერთაშორისო ორგანიზაციების, EBRD-ის წარმომადგენლობა იქნებოდა ეს თუ საერთაშორისო სავალუტო ფონდის და ასევე ეკონომიკური გუნდის წევრები ესწრებოდნენ, ასევე იყვნენ მესამე სექტორის ლიდერებიც. ეს ყველაფერი რამდენიმე ეტაპად დაიყო, როგორც გითხარით, დისკუსია ყოველთვის საჯარო იყო. რა ხდებოდა, ასე ვთქვათ, დახურულ კარს მიღმა, ამაზე თავად მონაწილეებმა ისაუბრეს მედიასთან და ამ და ბევრ სხვა თემებზე ბიზნეს სიახლეებს უკვე მეორე კლასში თავად ანა ლაპიაშვილი გაგაცნობთ. კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, საინტერესო ამბები გვაქვს მომზადებული. განსაკუთრებული შენიშვნები ამ შეხვედრაზე ჰქონდათ კაპიტალის ბაზრის განვითარების რეფორმასთან დაკავშირებით საბროკერო კომპანია კავკასიის კაპიტალ ჯგუფის დამფუძნებელს. გიორგი ლოლაძე აღნიშნავს, რომ კაპიტალის ბაზრის განვითარების სტრატეგია შემუშავებულია ბანკების წარმომადგენლების და ეროვნული ბანკის მიერ. შესაბამისად, ის ფოკუსირებულია სწორედ საბანკო ინსტრუმენტების მეტად განვითარებაზე და ნაკლებად ეხება არასაბანკო ლიკვიდური ინსტრუმენტების განვითარებას. ლოლაძეს კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებით საკუთარი ხედვები და რეკომენდაციები აქვს. საჭიროა რომ სწორედ ქვეყნის პოლიტიკის ქვაკუთხედა დაიდოს სწორედ ამგვარი ლიკვიდური ფასიანი ქაღალდების ბაზრის, ანუ საფონდო ბაზრის განვითარება და არა ზოგადად კაპიტალის ბაზრის განვითარება. მეორე ის როდესაც საუბარია უცხოურ ლისტინგზე, უნდა ჩვენ ქვეყნის საკანონმდებლო დონეზე დაიწეროს, რომ თუ კომპანია აპირებს უცხოეთში ლისტინგ, მან პარალელურად ლისტინგი განახორციელოს საქართველოში. ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქე არ იქნება მოკლებული იმ შესაძლებლობას, რომ ინვესტირება მოახდინოს საუკეთესო ქართულ კომპანიებში. სწორედ საპენსიო სახსრები იდებოდეს საქართველოში, მათი და ლარში დენომინირებულ ფასიან ქაღალდებში და არ ხდებოდეს უცხოურ ვალუტაში დენომინირებულ ფასიან ქაღალდებში ჩადება. გარკვეულ რისკებს ხედავს საკონსულტაციო კომპანია PMCG-ის ხელმძღვანელი გიორგი ხიშტოვანიც ამ პროექტში. მისი თქმით, ბანკები კაპიტალის ბაზრის რეფორმაში მონოპოლისტებად არ უნდა იქცნენ და ეს ეროვნულმა ბანკმა უნდა დაარეგულიროს. მივიღოთ ხედველობაში, რომ დღეს განსაკუთრებით კარგად განვითარებული საქართველოში არის საბანკო სექტორი, ანუ ფინანსურ სექტორში ყველაზე ძლიერი მოთამაშე არიან კომერციული ბანკები და გასაგებია მათი აქტიური ჩართულობა ამ პროცესში. ამ პროცესში მათმა ჩართულობამ არ უნდა მოახდინოს პროცესის არასახარბიელო წარმართვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქ განსაკუთრებული როლი ენიჭება ეროვნულ ბანკს, როგორც ზედამხედველს და მისი როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მართლა არ იყოს ეს პროცესი მონოპოლიზირებული ბანკების მიერ და ბანკების ინტერესი არ იდგეს ზოგადად დიდი ბიზნეს, ასე ვთქვათ, მიღწევის წინააღმდეგობაში. საბანკო სექტორისადმი გამოთქმულ პრეტენზიებს და ეჭვებს პასუხობენ თავად საბანკო სფეროს წარმომადგენლებიც. TBC ბანკის ხელმძღვანელი არ ეთანხმება მოსაზრებას, რომ ბანკებს კაპიტალის ბაზრის განვითარება არ სურთ, რადგან ამას საკუთარ კონკურენტად განიხილავენ. იმავე აზრია EBRD-ის წარმომადგენელი საქართველოშიც. ქართული ბაზარი ორ მსხვილ ბანკთან არის დაკავშირებული. ვფიქრობ, ორივე ბანკი მონდომებულია, რომ განვითარდეს არასაბანკო ინსტრუმენტები და კაპიტალის ბაზარი. ორივე აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებაზე. პირიქით, ქართული ბანკები და ამ შემთხვევაში მე ვილაპარაკებ TBC ბანკის სახელით, ჩვენ სისხლძარღვად ვართ დაინტერესებული კაპიტალური ბაზრის განვითარებით. პირიქით, ეს შეუწყოს TBC ბანკის ამ შემთხვევაში და მთლიანად საბანკო სექტორის განვითარებას ხელს. ხშირად არის შემთხვევები, როდესაც ბანკებს უნდათ მეტისასხების გაცემა და შესაბამისად კაპიტალი არ აქვს კომპანიებს საკმარისი იმისათვის, რომ მეტისასხების გაცემის საშუალება მიეცეს მეტისასხების გაცემა იყოს საშუალება და ამ შემთხვევაში ეს ერთ-ერთი მაგალითი არის იმისა, რატომ შეიძლება კონდეს ბანკებს როლი, რომ განვითარდეს ბაზარი.
რეკომენდაციები კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებით საფონდო ბირჟის ხელმძღვანელმა დააფიქსირა. ის ამბობს, რომ მნიშვნელოვანია ხელისუფლებამ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღოს და სახელმწიფო კომპანიები ქართულ საფონდო ბირჟაზე დაალისტოს, როგორც ეს გადაწყვეტილება ქართლის ქარის ელექტროსადგურის შემთხვევაშია მიღებული. გიორგი ფარესიშვილი ამბობს, რომ საფონდო ბირჟაზე ქართლის ქარის ელექტროსადგურის აქციების შეძენა სავარაუდოდ 2018 წლის მესამე კვარტლიდან გახდება შესაძლებელი. რეფორმა გულისხმობს იმას, რომ საფონდო ბაზრის ინფრასტრუქტურა უნდა განახლდეს, რასაც ჩვენ უკვე ვაკეთებთ, ჩვენი აქციონერების დახმარებით. უბრალოდ სახელმწიფო კომპანიების შემთხვევაში გადაწყვეტილებას რეალურად ღებულობს სახელმწიფო მთავრობა, ნაკლებად თვითონ კომპანიები. ამიტომ ჩვენი აზრით აქ უფრო სახელმწიფო დონეზე არის გადაწყვეტილება მისაღები, სურს თუ არა სახელმწიფოს, რომ ეს კომპანიები იხილოს საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ანუ მიიღოს გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ ამ კომპანიების აქციების ნაწილი, არასრული ნაწილი, მაგრამ რაღაც გარკვეული ნაწილი, პირობითად 20%, 25% გაიტანოს საქართველოს საფონდო ბირჟაზე. კომპანია სვანეთი ჰიდრო დაბა მესტიაში არა დაგუბებითი ტიპის ჰესებს მესტიაჭალა 1 და მესტიაჭალა 2-ს თანამედროვე ტექნოლოგიური სტანდარტების სრული დაცვით აშენებს. მდინარის მოდინებაზე აგებული ჰესი კი სოფლიოში აღიარებული ეკოლოგიურად ყველაზე უსაფრთხო და გარემოზე მინიმალური ზემოქმედების მქონე იქნება. სვანეთი ჰიდრო ჰესის მშენებლობას გამოცდილების საკმაოდ დიდი გამოცდილების მქონე ავსტრიული კომპანიასთან ერთად ახორციელებს ERP Global-ი, რომელსაც 30-ზე მეტი მცირე და საშუალო ჰესი აქვს აშენებული, როგორც ევროპაში, ასევე ლათინურ ამერიკაში. ჰესი დარგში არსებული საუკეთესო ტექნოლოგიებით შენდება, როგორც კომპანიაში განმარტავენ და აღნიშნავენ, რომ მასში დამონტაჟდება მსოფლიო ლიდერი კომპანია კოსლერის ტურბინები. მესტიაჭალა 1 და მესტიაჭალა 2 ავსტრიული კომპანიების კონსორციუმის Covex Hydro Consulting-ის მიერ არის დაპროექტებული. ამ დროისთვის მესტიაჭალა 1 და მესტიაჭალა 2-ის სამშენებლო პროცესის ნახევარზე მეტი უკვე შესრულებულია, ხოლო ინვესტიციის 2/3 განხორციელებული. მშენებლობის დასრულება 2018 წლის დეკემბერშია დაგეგმილი. ჰესის ჯამური საინვესტიციო ღირებულება კი $65 მილიონ შეადგენს. თემატურად პრინციპში გავაგრძელებთ და ლევან თაღიაშვილის მიერ მომზადებულ პატარა კოლაჟს ვნახავთ საფონდო ბირჟებთან დაკავშირებით. ჩინეთის მთავრობა ცდილობს ეკონომიკის დაუზიანებლად ებრძოლოს გარემოს დაბინძურებას, რადგან ბოლო მონაცემებით ქვეყნის ტერიტორიის უმეტესი ნაწილი სიცოცხლისთვის დამაზიანებლად მიიჩნევა. მხოლოდ 2015 წელს დამოუკიდებელი კვლევითი ცენტრის Berkeley Earth-ის მონაცემებით ჰაერის დაბინძურების გამო 1.6 მილიონი ადამიანი გარდაიცვალა. ჩინეთის მთავრობა გეგმავს დაახლოებით $6.5 მილიარდი დახარჯოს გარემოს დაცვის საკითხებში. დონალდ ტრამპი გეგმავს, რომ ჩინეთთან სავაჭრო დეფიციტი $100 მილიარდი შეამციროს. ამჟამად ამ ორი ქვეყნის იმპორტ-ექსპორტის ჯამი $625 მილიარდ შეადგენს. ამერიკის უარყოფითი სავაჭრო ბალანსი ჩინეთთან კი $375 მილიარდი ტოლფასია. შეგახსენებთ, რომ მიუხედავად ჩინეთ-ამერიკის ეკონომიკური დაპირისპირებისა, ეს ორი ზესახელმწიფო დღემდე ერთ-ერთი ყველაზე დიდ სავაჭრო პარტნიორებად რჩებიან ერთმანეთისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებში მომხმარებელთა საერთო საკრედიტო ვალმა პერსონალური ფინანსური მონაცემების ვებგვერდის Wallet Hub-ის კვლევის მიხედვით პირველად გადააჭარბა $1 ტრილიონ ამერიკულ დოლარს. წინა წლის მონაცემებით ვალი 92 მილიარდითაა გაზრდილი. ერთი ამერიკული ოჯახის საშუალო დავალნიანება საკრედიტო ბარათზე კი $8,600 შეადგენს. მარველის ახალი ფილმი შავი პანტერა აგრძელებს რეკორდების დამყარებას. ის ერთ-ერთი ნამუშევარი გახდა მსოფლიოში, რომლის შემოსავალმაც $1 მილიარდ გადააჭარბა ერთ თვეზე ნაკლებ დროში. ფილმმა ამ ნიშნულს 26 დღეს მიაღწია და მილიარდერთა კლუბს შეუერთდა. CNN-მანის ინფორმაციით არსებული შედეგი ჩინეთში ეფექტური დასაწყისის გამოდადგა, რითაც დისნეიმ $500 მილიონ მეტი გამოიმუშავა. სათამაშოების მწარმოებელმა ორმა უდიდესმა კომპანიამ მეტელმა და ჰესპრომ შეიძლება მეგა შეთანხმებას მიაღწიონ. თუმცა ამჟამად Wall Street Journal-ში გამოქვეყნებულ სტატიას არც ერთი მათგანი არ ადასტურებს. შეგახსენებთ, რომ ჰესპრო ტრანსფორმერებზე და დისნეის გმირების უმეტესი ნაწილის სათამაშოებზე ფლობს უფლებებს. მეტელი კი ბარბისა და Hot Wheels-ის თოჯინებს აწარმოებს. CNN-მანის ინფორმაციით კომპანიები მარეგულირებლის ნებართვას ელოდებიან შეთანხმების გასაფორმებლად. ვიდრე გიორგი მელიქიძე შემოგვიერთდება გალტენ ტაგარტის სათავო ოფისიდან,
უკვე ტრადიციად ქცეული მიმოხილვით მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე არიან ჩვენთან ერთად. ამჯერად ჩვენი საქმიანი გოგონების მიმოხილვის სფერო და უпростоრად გეოგრაფია იქნება ახლო აღმოსავლეთი და აფრიკა. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყნების ეკონომიკური თუ პოლიტიკური მდგომარეობა, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია ის პროგნოზები, რაც განვითარებასთან დაკავშირებით, ანუ 2018 წელს მათ უქადიც მსოფლიოს ყველაზე აღიარებული ფინანსური ინსტიტუტები თუ გამოცემები. სწორედ ეს ინფორმაცია შეკრიბეს მათ და დარწმუნებული ვარ, კვლავაც ძალიან საინტერესო, როგორც ვიზუალური, ასევე კონტენტური ინფორმაციები წარსდგებიან ჩვენს წინაშე. ანუკა, მარიამ, დილამშვიდობის წარმატებულ ეთერს გისურვებთ. გიორგი, ახლო აღმოსავლეთი და აფრიკა იქნება ჩვენი მსოფლიოს რიცხვებში მიმოხილვის დღევანდელი თემა და გაგაცნობთ ქვეყნებს, რომელთა ეკონომიკურ განვითარებასა და მაჩვენებლებზე სატელევიზიო ეთერებში ბევრს არ საუბრობენ. მაგალითად, მინდა მოგიყვეთ ანგოლაზე, სადაც გასულ წელს პრეზიდენტის პოსტი დატოვა მმართველმა, რომელიც ქვეყანას 4 ათეული წლის განმავლობაში მართავდა. მისი შემცველისაგან კი მოსახლეობას ეკონომიკური განსახებისა და ხელშეწყობის მოლოდინი აქვს, თუმცა მიუხედავად ამისა, მიმდინარე წელს ქვეყნის ეკონომიკისათვის ბარიერი ნავთობპროდუქტებზე ფასების კლება იქნება, რაც ანგოლის ეკონომიკაზე მძიმედაც აისახება. რიცხვებში კი ქვეყანა ასე გამოიყურება ეკონომიკური ზრდა 1.5%, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 6.800 ამერიკული დოლარი, ინფლაცია კი 30.9%. ეგვიპტეში კი არჩევნები ახლოვდება, სადაც ფავორიტი კვლავ მოქმედი პრეზიდენტი. ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ ყველაზე მეთხმას სწორედ ის მოაგროვებს. ანალიტიკოსების თქმით, კი საერთაშორისო სავალუტო ფონდი მთავრობას მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს, რაც ქვეყანას ეკონომიკის დაბალანსებასა და ბიზნეს კლიმატის გაუმჯობესებაში დაეხმარება. ეგვიპტის მოსახლეობა ბოლო მონაცემებით დაახლოებით 97 მილიონია, რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, ის 4.1%-ია. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 13.000 ამერიკული დოლარი, ხოლო ინფლაცია 23.5%. დაძაბული პოლიტიკური სიტუაცია ეთიოპიაში, რასაც შესაძლოა ეთნიკურ საფუძველზე აღმოცენებული დაპირისპირებაც დაემატოს, თუმცა ბოლო პერიოდში დაწყებული ეკონომიკური ზრდა მიმდინარე წელსაც გაგრძელდება და 6%-იანი მაჩვენებლის სიახლოვეში დარჩება. ეთიოპიის ეკონომიკური მაჩვენებლები კი ასეთია: ეკონომიკური ზრდა 8.5%, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 2.800 ამერიკული დოლარი და ინფლაცია 8.1%. ირანის მთავარი საზრუნავი კი ტრამპის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობა იქნება. შესაბამისად, ამ კუთხით ქვეყანას უფრო მეტი წინდახედულობის გამოჩენა მოუწევს, ვიდრე ობამას მმართველობის პერიოდში უწევდა. ირანის ეკონომიკური მაჩვენებლები კი შემდეგნაირად გამოიყურება: ეკონომიკური ზრდა 3.5% ფიქსირდება, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 20.000 ამერიკული დოლარია, ხოლო ინფლაცია 10.5%-ს უტოლდება. ირანის შემდეგ მინდა ისრაელზე შევჩერდეთ, სადაც შესაძლოა წელს რიგ გარეშე არჩევნები ჩაინიშნოს. მთავარ ფავორიტად ბენიამინ ნეთანიაჰუ მოიაზრება. ამის თქმის საფუძველს მაძლევს მისი ოპონენტების სისუსტე, ეკონომიკური მიმართულებით კარგი მდგომარეობის შენარჩუნება და რაც მთავარია ტრამპის ადმინისტრაციის ძალიან დიდი მხარდაჭერა. აღნიშნულ კონტექსტში სავარაუდოა, რომ მთავრობა პრიორიტეტულად ისეთ პროგრამების დაფინანსებას მიიჩნევს, რასაც საზოგადოების მხრიდან პოზიტიური რეაქციები მოჰყვება. ასევე გეტყვით, რომ დღევანდელი მდგომარეობით ქვეყნის ეკონომიკური ზრდა 3.1%, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 36.200 დოლარი, ინფლაცია კი 0.2%. მთავარ აქცენტებს კი კენიის ხელისუფლება მიმდინარე წელს ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გააკეთებს. ამ კუთხით კი ინვესტირებასა და სავაჭრო ურთიერთობების გაფართოებას შეეცდება. პრიორიტეტულ საკითხად საგარეო პარტნიორებთან ურთიერთობების გაუმჯობესება და ახალი კომერციული ბაზრების ათვისება ისახება. საინტერესოა ისიც, რომ კენიის ეკონომიკური ზრდა აფრიკის კონტინენტის საშუალო მაჩვენებელზე 2-ჯერ მეტი იქნება. ბოლო მონაცემებით კი ქვეყნის ეკონომიკური ზრდა 5% ფიქსირდება. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 3.500 ამერიკული დოლარია, ხოლო ინფლაცია 8%. პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის როლების გაძლიერების მიუხედავად, ჩრდილოეთ აფრიკის სახელმწიფოს მაროკოს მეფის მუჰამედ მეოთხის ძალაუფლება კვლავაც დიდი რჩება, რადგან მას ზურგს მოსახლეობის მხარდაჭერა უმაგრებს. ნავარაუდოვია, რომ წელს ქვეყნის ეკონომიკური ზრდა შემცირდება, რაც აგროსფეროში არსებული ცუდი მდგომარეობით იქნება განპირობებული. დღევანდელი მონაცემებით კი ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში 4.8%-ია, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 8.600 ამერიკული დოლარი, ხოლო ინფლაცია 0.9%.
9% შეადგენს. ნიგერიის პრეზიდენტის მუჰამადუ ბუჰარის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო კი შესაძლოა სახელმწიფოში პრეზიდენტის პოსტი ვაკანტური აღმოჩნდეს. გადადგომის შემთხვევაში ამ პოზიციას მოქმედი პრეზიდენტის ხელქვეითი დაიკავებს, რაც ძალაუფლების ცენტრის ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ გადატანას გულისხმობს. ქვეყანაში კი სადაც გეოგრაფიულ დაყოფას დიდი მნიშვნელობა ენიჭება, შესაძლოა ამ ცვლებამ პრობლემები შექმნას. ისლამისტებისგან საფრთხე ამ პროცესში შესაძლოა კიდევ უფრო გაიზარდოს ეკონომიკური ზრდა. ქვეყანაში 0.8% მთლიანი შიდა პროდუქტი, ნიგერიის ერთ მოსახლეზე 5.900 ამერიკული დოლარი, ხოლო ინფლაცია ამ შემთხვევაში 16.3% ფიქსირდება. საკმაოდ დაძაბული წელი ელოდება საუდის არაბეთსა და მის მოსახლეობასაც 2018 წელი პოლიტიკური თვალსაზრისით ცვლილებების წელია, რადგან შესაძლოა მოქმედმა პრეზიდენტმა თანამდებობას ხვას გადაულოცოს. მთავარი მიზანი კი ქვეყანაში ისევ ეკონომიკური რეფორმების განხორციელება და საზოგადოებრივ ცხოვრებაში არსებული ნორმების ლიბერალიზაცია სახელდება. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, ის 0.1%-ია, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 55.300 დოლარს შეადგენს. ახლო აღმოსავლეთისა და აფრიკის ქვეყნების ეკონომიკური მაჩვენებლების მიმოხილვა სირიით დავასრულებს. რუსეთი და სირია კვლავ აგრძელებენ მოქმედი ხელისუფლების მხარდაჭერას. ამერიკის შეერთებული შტატების მთავარი სამიზნე კი ისლამური სახელმწიფოს ბაზრებისა და ტერორისტების განადგურება იქნება. სირიის ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით მონაცემები 2014 წლის შემდეგ სამწუხაროდ არ მოიპოვება. უფრო მეტიც ამ წელს ეკონომიკური ვარდნა 36.5% ფიქსირდებოდა. მთლიანი შიდა პროდუქტი 2015 წლის ბოლო მონაცემებით ერთ სულ მოსახლეზე 2.900 ამერიკული დოლარია, ინფლაცია კი 25.5%. ამ ერთი თვის განმავლობაში ჩვენ შევეცადეთ თქვენთვის სოფლიო მასშტაბით ყველა კონტინენტის ეკონომიკური მაჩვენებლები გაგვეცან, თუმცა ეს ბოლო ნამდვილად არ არის. მომავალ კვირაში შევაჯამებთ ამ მახასიათებლებს და გამოვყოფთ 10 ყველაზე სწრაფად მზარდ ქვეყანას, ასე რომ დაგველოდეთ. წარმატებები მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძეს წინ ძალიან საინტერესო დროება ცხოვრება ელიტა შეეცადეთ არ მოიწყინოთ და იყოთ ყოველთვის საქმიანები. ამასობაში კი გვერდება დედაქალაქში საქმიანების ერთ-ერთი ეპიცენტრიდან, ანუ გალტენ-ტაგარტის სათავო ოფისიდან კიდევ ერთი გამორჩეული საქმიანი სამშაბათობით გოგა მელიქიძე, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, წამყვანი საინვესტიციო ბანკისა საქართველოში, გალტენ-ტაგარტის უკვე მზად არის საიმისოდ, რომ მთელი მსოფლიოს მიმოხილვა გააკეთოს, განსაკუთრებით გასულ კვირაში მომხდარი ძირითადი ამბებისა. მე დარწმუნებული ვარ, რადგან ვიცი წინასწარ გამოსადებული გოგას ანალიტიკის ძირითადი აქცენტები, აქცენტირებას უკაცრავად გამეორებისთვის ისევ შეერთებულ შტატებზე გამემეორებ, სადაც ძალიან ბევრი მიზეზის გამო ეპიცენტრი აქტივობისა კვლავ შეერთებული შტატები რჩება. გამიგრძელდა შესავალი, დროა გოგა მელიქიძეს მოусმინოთ, გოგა დილა მშვიდობის და გისმენთ ყურადღებით. დილა მშვიდობისა, გიორგი, მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. გასულ კვირას საკმაოდ კარგი კვირა იყო საფონდო ბაზრებისთვის და საფონდო ინდექსებისთვის, როგორც ამერიკაში, ასევე მსოფლიოში, მაგრამ ამერიკით დავიწყოთ, იმიტომ რომ ძირითადი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია და ძირითადი დინამიკა ამერიკაში არის ხოლმე. ყველაზე კარგად გაიზარდა ნასდაკის ინდექსი გასული კვირის განმავლობაში, სადაც 4%-ით გაიზარდა და ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ნასდაკის ინდექსი წლის დასაწყისთან დღემდე საკმაოდ დადებით ტერიტორიაშია და ახლობით 11%-ით არის გაზრდილი, უფრო მეტად კიდევ უფრო მეტი 12%-ამდეა გაზრდილი, იმიტომ რომ ნასდაკის ინდექსში ჩვენ ბევრჯერ გვითხილობ ტექნოლოგიური კომპანიები შედის, რომლებიც თავიანთ საქმიანობას საერთაშორისო დონეზე აკეთებენ და ისინი ყველაზე ნაკლებად არიან სენსიტიური ტრამპის განცხადებებთან და ასე ვთქვათ ლოკალურ ეკონომიკურ დინამიკასთან მიმართებაში. სხვა ინდექსებს რაც შეეხება S&P 500-იც გაიზარდა სადღაც დაახლოებით 2.4%-ით, ასევე გაიზარდა Dow Jones ინდექსი სადღაც 2%-ით. სულ ყველა ამერიკული ინდექსები შეიძლება ითქვას, რომ წლის დასაწყისთან დღემდე უკვე დადებით ზრდებს აჩვენებენ. S&P 500 აჩვენებს 4.2%-იან დადებითს და 3%-იან დასაჩვენებს Dow Jones ინდექსი. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამერიკაში ინდექსების, საფონდო ინდექსების პერფორმანსი უკვე დადებით ტერიტორიაში გადავიდა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გასული კვირების განმავლობაში ჩვენ ორი მნიშვნელოვანი კორექცია დავინახეთ ამერიკული საფონდო ინდექსები და შეიძლება ითქვას სოფლიოში. ერთი იყო ყველაზე დიდი კორექცია იყო, სადაც 9%-იანი იყო, რომ მასედ რომ ეს უკეთ მონეტარული პოლიტიკა გამკაცრება სოფლიოში და ეს გამოიწვევს საპროცედურო განაკვეთების დას. მეორე ესეთი მნიშვნელოვანი კორექცია რაც გასული კვირის წინა კვირას იყო, ეს იყო როცა ტრამპა ესე ვთქვათ იმპორტის ტარიფები გაზარდა ლითონზე და ალუმინზე.
ამ კვირის დადებითის და განაპირობა სამმა ძირითადმა მიზეზმა შეიძლება ითქვას. პირველი ეს არის ის, რომ ამერიკაში მაკროეკონომიკური ციფრები გამოვიდა და ამერიკაში თებერვალში სამუშაო ადგილები იმაზე მეტად დაემატა, ვიდრე ამას ეს ვთქვათ ეკონომისტები ელოდებოდნენ და ეს როგორც ყველა ეკონომიკისთვის ამერიკისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ უშუალობაში კიდევ უფრო მეტად ვთქვათ შემცირება დაინახა ეკონომიკამ. ამავდროულად თვითონ გასულ კვირას რამოდენიმე მნიშვნელოვანი კორპორატიული გარიგების ანაუნსმენტი მოხდა, გამოვიყენებ ამ ინგლისურ ტერმინს, როგორც ფინანსურ სექტორში, ასევე ეს ჯანდაცვის სექტორში დეტალებს აღარ მოვყვები, მაგრამ სამი მსხვილი გარიგების ანაუნსმენტი მოხდა და ამა კიდე დადებითის დამისცეს ვთქვათ ამერიკულ საფონდო ბაზარს და მესამე შეიძლება ითქვას, რომ ამერიკამ გასულ კვირას ტრამპმა ვთქვათ ადმინისტრაციამ განაცხადა, რომ იგი კანადისთვის და მექსიკისთვის ამ იმპორტის ზრდის ტარიფებს ეს ვთქვათ გამონაკლისებს დაუშვებენ გარკვეულ დონეზე და ესაც ერთის მხრივ ეკონომისტებში სკეპტიციზმი გამოიწვია, რომ ამდენად ეს გამონაკლისები იქნება მარტო ამ ორი ეკონომიკისთვის და არა ევროზონის ეკონომიკებისთვის და თუმცა მეორეს მხრივ ინვესტორებმა ეს დადებითად შეაფასეს და ამანაც გარკვეულწილად ესე ვთქვათ დადებითი ეს ვთქვათ ტენდენცია გამოიწვია საფონდო ინდექსების თვალსაზრისით. რაც შეეხება სხვა ბაზრებზე გადავალ, კორპორატიული ობლიგაციების ბაზარსაც შევეხები ერთი სიტყვით, კორპორატიული ობლიგაციების ბაზარზე დინამიკა მაღალი იყო. დავინახეთ ბევრი ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ემისია ბაზარზე, როგორც პირველ ბაზარზე, ასევე მეორე ბაზარზე, კორპორატიული ობლიგაციები საკმაოდ აქტიურობით გამოირჩეოდნენ. ნავთობის ფასი შემცირდა დაახლოებით 1.3% კვირის განმავლობაში და წლის განმავლობაში ესე ვთქვათ მაინც დადებითს დასირჩება და ოქროს ფასი შემცირდა სადღაც 1%-მდე და ეს მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ როცა ამერიკაში საფონდო ინდექსები იდება, როგორც წესი, ოქროს ფასი ამის საპირისპირო ასე ვთქვათ პერფორმანსს გვაჩვენებს. ევროპაში დავინახეთ ინდექსების და ოღონდ არა ისეთი კარგი როგორც ამერიკაში, საშუალოდ ინდექსების STOXX 600, DAX 30, CAC 40, FTSE 250 საშუალოდ 2.2-2.6%-ით გაიზარდნენ. თუმცა აღსანიშნავია, რომ წლის დასაწყისიდან დღემდე ისინი ისევ ესე ვთქვათ უარყოფით ზრდებში არიან, საშუალოდ სადღაც 3.5-4%-მდე არიან შემცირებული წლის დასაწყისიდან დღემდე. ნახოთ, როდის ესე ვთქვათ გამოვლენ ისინი ესე ვთქვათ უარყოფითი ტერიტორიიდან. ევროპაშიც თავარი ევროპული ინდექსისაც გაუჭირდა პერფორმანსი იყო და ყველაზე მეტად აისახა ამერიკაში გამომდინარე მოვლენები არის DAX 30, იმიტომ რომ იმპორტის ტარიფების და აისახა ევროზონაში გერმანიის ეკონომიკაზე ყველაზე მეტად გერმანია ყველაზე წარმოებული ეკონომიკაა, საკმაოდ ინტენსიურად ახდენდა ის თავისი ავტომობილების ექსპორტს გერმანიაში და ასე ვთქვათ ლითონზე და ალუმინზე 25%-იანი იმპორტის ტარიფი პირველ რიგში გერმანიის ეკონომიკას დაარტყავს შეიძლება ითქვას და ბუნებრივია ეს ყველაფერი DAX-მა ამ ყველაფრის წაკითხვა დაიწყო და ყველაზე რთულად DAX-ი იზრდებოდა გასული კვირის განმავლობაში. რაც შეეხება იტალიაში განვითარებულ მოვლენებს, იტალიაში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა, ვერც ერთმა პარტიამ ესე ვთქვათ თავი უმრავლესობით ვერ შედის პარტია პარლამენტში. ამასაც ესაც ესე ვთქვათ ინვესტორებმა ესე ვთქვათ ფაქტი გადალახეს და გასულ კვირას ჩვენ დავინახეთ იტალიური ინდექსების ოდნავ გამოსწორებაც. რაც შეეხება კიდევ ვიტყვირათ მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მარტის მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა მოხდა ევროპული ცენტრალური ბანკის, ევროპულ ცენტრალურ ბანკმა საკმაოდ მოსალოდნელი იყო რა განცხადებაც გააკეთა, მან იგი არ გაამკაცრებს ესე ვთქვათ თავის მონეტარულ პოლიტიკას და არ შეარბილებს ესე ვთქვათ უცვლელ სტოვებს. ეს ევროპული ცენტრალური ბანკის მარიო დრაგის ეს გადაწყვეტილება ბაზარზე საკმაოდ ესე ვთქვათ მოლოდინებში იყო, მაგრამ მნიშვნელოვანი ის, რომ ევროპამ 2018 წლის ეკონომიკური მოლოდინები გაზარდა 2.3%-დან 2.4%-მდე. ამავდროულად 2019 წლის ინფლაციური მაჩვენებლის ტარგეტირებული მაჩვენებელი შეამცირა 1.4%-დან 1.3%-მდე და მნიშვნელოვანია ის ასევე რომ 2017 წლის ბოლო კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებელი გამოვიდა ევროპაში 0.6%, რამაც 2017 წლის ეკონომიკური ზრდა 2.3%-მდე განსაზღვრა და ევროზონაში 2007 წლის მერე ესეთი კარგი ეკონომიკური ზრდა არ გვახსოვს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 2018 წლის მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდაც გააუმჯობესა 1%-ით 2.4%-მდე. ნახოთ, როგორ შენარჩუნდება ესეთი ეკონომიკური მაჩვენებლები და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ევროზონამ განაცხადა, რომ იგი არ გაამკაცრებს, ევროპის ცენტრალურ ბანკმა განაცხადა, რომ იგი არ გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას, ანუ დატოვებს უცვლელს. გადავალ იაპონიაშიც ინდექსები გაიზარდნენ, ანუ დადებითი ზრდები ჰქონდათ იაპონურ ინდექსებს, თუმცა როგორც ევროზონაში, ასევე იაპონიაშიც ინდექსები უარყოფით ტერიტორიაში რჩებიან თავიანთი პერფორმანსის, უფრო მეტად ვიდრე ევროპაში 4%-ზე მეტით. იენა გამყარებულია დოლართან მიმართებაში, სადღაც 5% წლის დასაწყისიდან დღემდე, დღეს ივაჭრება სადღაც 105-106-ის ფარგლებში, წლის დასაწყისში ივაჭრებოდა 111-112-ის ფარგლებში. იაპონიაში, ასე ვთქვათ, იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა
გააკეთა მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა და მათმა თავიანთი მონეტარული პოლიტიკა ასევე უცვლელი დატოვეს. ჩვენ ვიცით, რომ იაპონიაში გრძელვადიანი ესე ვთქვათ ფული -0.1% იღებს, ხოლო მოკლებადიანი ფული 0%-ია საერთოდ. ანუ ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა იაპონიაში გვაქვს და ეს არ შეიცვლება და ეკონომისტების იზახიან, რომ იაპონია ამას მოკლებადიან პერსპექტივაში ნაკლებად შეცვლის. ასევე იაპონიის ეკონომიკის 2017 წლის ბოლო კვარტალის მაჩვენებელი გამოვიდა და იგი 1.6%-ია ბოლო კვარტალში და როგორც ბევრჯერ მithქვია, ახლაც გავიმეორებ, რომ სადღაც მე-9 კვარტალია იაპონია შეუქცევად რეჟიმში იზრდება იაპონიის ეკონომიკა და იზახიან, რომ ეს ყველაფერი ყველაზე შერბილებული ეკონომიკა რაც ჩვენი შერბილებული მონეტარული პოლიტიკა რაც იაპონიის ეკონომიკაში გვაქვს, სწორედაც იმიტომ გვაქვს, რომ ეკონომიკა გამოვიდეს იმ რეცესიიდანაც მან რამოდენიმე წლის წინ განიცადა, ხომ? გადავალს ჩინეთშიც. ჩინეთში განისაზღვრა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 2018 წელს 6.5%, შარშანაც იგივე მაჩვენებელი განისაზღვრა ჩინეთის ესე ვთქვათ მთავრობამ ეკონომიკური ზრდის, თუმცა 6.9% აჩვენეს, წელსაც 6.5% აიღეს ტარგეტირებული და დიდი ალბათობით ამ მაჩვენებელსაც აჯობებენ. 2016 წელს ეკონომიკური ზრდა 6.7% იყო, შემდეგ 6.9%, ახლა 6.5 იძახიან, ნახოთ რა მაჩვენებელზე გავლენ და სხვა განვითარებულ ბაზრებზე რომ ერთი-ორი სიტყვით შევეხო, როგორც კი ესე ვთქვათ ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა შეთავაზა ტრამპს შეხვედრა და როგორც კი თეთრი სახლი დათანხმდა ამ შეხვედრას, აზიური ბაზრები გაიზარდნენ და სამხრეთ კორეის ძირითადი საფონდო ინდექსები 2% გამოსწორდნენ და გავიზარდნენ. ამავდროულად ჰონკონგში დავინახეთ სადაც 1%-იანი და საფონდო ინდექსების ამ ნიუსის შემდეგ ესე ვთქვათ იმ წამსვე. რაც შეეხება მექსიკას და კანადას, ჩვენ როგორც აღვნიშნეთ დასაწყისში, მექსიკას და კანადას ტრამპმა ესე ვთქვათ გამონაკლისის სახით თქვა, რომ მათ ამ ეკონომიკებს და ამ საბაჭო პარტნიორებს არ შეეხებათ იმპორტის ტარიფების და ამან გამოიწვია როგორც მექსიკური დოლარის, ასევე როგორც კანადური დოლარის, ასევე მექსიკური პესოს სწრაფი გამყარება, ვთქვათ დადებითი პერფორმანსი დავინახეთ, თუმცა კიდევ ერთხელ ეკონომისტები ამას საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ, იმიტომ რომ ესეთი რამოდენიმე საბაჭო პარტნიორი თუმცა გამონაკლისებს როგორც წესი, ესე ვთქვათ ასეთ გადაწყვეტილებას ზელვადიანი ესე ვთქვათ შენარჩუნება არ უწერიათ. ამავდროულად მექსიკაში ესე ვთქვათ არჩევნებია ჩანიშნული 1 ივლისს და ეკონომისტები იძახიან, რომ რაც აუნახა ტრამპმა თქვას, სანამ მექსიკაში ეს არჩევნები არ ჩაივლის, კაცმა არ იცის იქ ნებისმიერ გადაწყვეტილება დღეს მიღებული, რამდენად შენარჩუნდება არჩევნების შემდეგ, ასე რომ ეკონომიკები გარკვეულწილად ამ პროტექციონიზმს, როგორც ისინი ამას ეძახიან, საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ. ნახოთ როგორ განვითარდება მონეტები. ზოგადად განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი ასევე გაიზარდა გასული კვირის განმავლობაში, სადღაც 3.2%, წლის დასაწყისიდან დღემდე დადებით დასაჩვენებს 4%-მდე. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ნასდაკი და განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი ყველაზე კარგად არიან წლის გასულ კვირას გაზრდილები და ზოგადად წლის დასაწყისიდან დღემდეც გაზრდილები. გიორგი, ყოველთვის გოგა მელიქიძეს ნახვა, როცა განსაკუთრებულად აქვს საფუძველი ცხადია. სამწუხაროდ მე და გოგა მელიქიძე ვერ ვწერთ ამ ინდექსებს, ვერც მის პროგნოზებს და ვერც ფაქტიურ მდგომარეობას, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ის სიხარული ან რეალობა ავსახოთ და გაგიზიაროთ. ეს ძალიან კარგად გამოსდის და უმაღლეს პროფესიულ დონეზე გალტენ დაგარტის ანალიტიკოსებს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სწორედ საბიუჯეტო საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გიორგი მელიქიძე იყო ჩვენი სამშაბათის რაღა იყო მუდმივად არის კიდე სამშაბათობით ჩვენი ანალიტიკოსი, რომელიც გაგვაცნობს ამ შედეგებს გასული კვირისა და ორშაბათისა. კიდევ ერთი საინტერესო კომპანიის გეგმებზე უნდა ვისაუბროთ. ახლა ჩვენ ჩართვით ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ჯორჯიან უოთერ ენდ პაუერის 2018 წლის საინვესტიციო პოლიტიკის პრიორიტეტად თბილისის მოსახლეობის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება და ქალაქის ურბანული განვითარების ხელშეწყობა სახელდება. და ისევ რჩება. ამ მხრივ კომპანიამ კიდევ ერთ მნიშვნელოვან პროექტთან დაკავშირებით მთაწმინდის რაიონში ბეთანიასა და კვესეთში დაიწყო სამუშაოები. ადგილზე, სადაც სამუშაოები მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ნინი მივიდა, რომელიც ახლა ბეთანიიდან გვერდება პირდაპირ ეთერში ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. ამ წუთებში ჩვენ ვიმყოფებით ბეთანიაში, სადაც ჯორჯიან უოთერ ენდ პაუერი წყალმომარაგების სისტემის აწყობას ახორციელებს. აღსანიშნავია და მნიშვნელოვანია აქ ის ფაქტი, რომ აღნიშნულ დასახლებებში ბეთანიასა და კვესეთში ისტორიულად წყალმომარაგების ქსელი არ არსებობდა. შესაბამისად, სამუშაოების დასრულების შემდეგ უკვე 24 საათიან რეჟიმში მიეწოდებათ დასახლებას წყალი. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება ზურაბ ალფაიძე, ოპერაციების მართვის
დირექტორის პირველი მოადგილე, რომელიც უფრო დეტალურად გვეტყვის თუ რა სამუშაოები ხორციელდება აღნიშნულ დასახლებებში და რა არის საინვესტიციო ღირებულება აი ამ დასახლებებში. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით პირველ რიგში თქვენ და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. ჯორჯიან ლოთერენ ფაუერისთვის 2018 წლის საინვესტიციო პოლიტიკის ძირითად მიმართულებებს წარმოადგენს, რომ თბილისის მოსახლეობისთვის უზრუნველყოთ 24 საათიანი სტაბილური წყალმომარაგება და ასევე ხელი შეუწყოთ ქალაქის ურბანული გეგმის განვითარებას. სწორედ ამ მიმართულებებით ჩვენ კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი დავიწყეთ ქალაქისათვის თაწმინდის რაიონში, კონკრეტულად ბეთანიასა და კვესეთში. ისტორიულად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, აქამდე არასოდეს ყოფილა წყალმომარაგების ქსელი. ჩვენ 30 კილომეტრის სიგრძის ახალი წყალმომარაგების ქსელს გავიყვანთ აღნიშნულ დასახლებაში და ასევე წყლის პლაკატების ეფექტურად მართვის მიზნით ახალ ქსელზე დამონტაჟდება თანამედროვე ევროსტანდარტების შესაბამისი ინფრასტრუქტურული ელემენტები. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას კონკრეტულად ინვესტიციის ღირებულებასთან დაკავშირებით, აღნიშნულ პროექტში ჩვენ 4.5 მილიონი ლარის ინვესტიციას განვახორციელებთ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ მსგავსი ტიპის პროექტებს ჩვენ ვახორციელებთ კაკლებში, ივერთუბანში და ასევე თბილისის ზედა ზონებში. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ თქვენი დროისთვის და იმისთვის რომ მაყურებელს დეტალურად უთხარი ინფორმაცია. მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ ამ მომენტში ჩვენი საუბრის პარალელურად ჯორჯიან ლოთერ and Power ეს ტექნიკური ჯგუფები 26 სხვადასხვა წერტილს შეახორციელებენ სამუშაოებს. აქვე ვიტყვი რომ 2018-20 წლებში GVP-ის ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში 200 მილიონი ლარის ინვესტიციას ახორციელებს. მადლობა ნინი ლონგურაშვილს ინფორმაციის სრულად ამომწურავად მოწოდებისთვის. დარწმუნებული ვარ, არც შემდეგი ეტაპები გამოგვაკლდება საქმიანი დილის მაყურებელს, არც ამ ინფორმაციას დავაკლებთ და ბევრ საინტერესო ამბოსაც გაგიზიარებთ. წინ ძალიან საინტერესო თემა გელოდებათ, რომელიც ამ სტუდიაში გაიშლება, თუმცა სარეკლამო პაუზის დრო არის და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ორი წლის წინ მერვე მოწვევის პარლამენტმა უძრავ ნივთზე საკუთრების ხელყოფის აღკვეთის საპოლიციო და საახსრულებო ადმინისტრაციული მექანიზმები გააუქმა. კანონპროექტის განხილვისას განსხვავებულ პოზიციაზე მყოფთა შეთანხმება ვერ მოხდა. შესაბამისად კანონი მივიღეთ, ისეთი როგორიც მივიღეთ და მაინც კანონის მიღებიდან მალევე უკვე 2017 წლის ბოლოს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა იუსტიციის მინისტრს წერილობით მიმართა და ცვლილებების თხოვა. თეატრულკენის უწყება ამჟამად აღსრულების კოდექსის ახალ პროექტზე მუშაობს. სულკენმა წერილის ავტორები პარლამენტისკენ გადაამისამართა. მაინც რატომ არის მნიშვნელოვანი საპოლიციო და საახსრულებლო მექანიზმების აღდგენა? თემაზე თელარა გელანტიას ავტორობით მომზადებული ვრცელი მასალის წაკითხვა Forbes-ის მარტის გამოცემაში შეგიძლიათ. ინტრიგა და ინტერესი კიდევ უფრო გაგიმძაფროთ სატელევიზიო ფორმატშიც გავშლით თემას, თუმცა ინტრიგა არ აკლია თავად პუბლიკაციას, რომელიც ავტორმა ძალიან საინტერესო დაასათაურა პარლამენტის დეფექტი. მე ძალიან მომწონს როგორც თავად პუბლიკაცია, ასევე სათაურიც. თელარა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. სანამ შენ სტუმრებს წარვადგენ და კითხვებს თავად დასვამ ჩვენთან ერთად, მოდი გავხსნით თემას და პირველ რიგში მაინტერესებს რატომ დაასათაურე მასალა ამ ფორმით, ანუ პარლამენტის დეფექტი.
მოდი, რადგან დილის ფორმატია, ვეცდები ძალიან მოკლედ და მარტივი გასაგებიანით მაყურებელს ვუთხრათ, რაში მდგომარეობს თავად პრობლემის არცი. არსი. ამას ადრეს უჩივი გისმენთ. პრობლემის არსი მდგომარეობს იმაში, რომ 2015 წელს პარლამენტის გადაწყვეტილებით გაუქმდა ეგრეთ წოდებული საახსრულებო გამოსახლების წესი და ასევე საპოლიციო გამოსახლების წესი. მაშინ პარლამენტის უმრავლესობის, ესე ვთქვათ, მთავარი არგუმენტი იყო ის, რომ ამით ისინი გადაარჩენდნენ ადამიანებს გამოსახლებისგან, უსახლკაროდ დარჩენისგან და ასე შემდეგ. რა სურათი გვაქვს დღეს, 3 წლის შემდეგ? სურათი არის ასეთი, ასევე მარტივი კონკრეტული მაგალითით რომ ვთქვათ, მე შემიძლია ბინა ვიქირაო თქვენგან, დაგპირდეთ, მივაღწიოთ შეთანხმებას, რომ ყოველთვიურად გადაგიხდით ბინის საფასურს, მაგრამ შემდეგ დავარღვიო ეს შეთანხმება, არ გადავიხადო ბინის საფასური, არც დავტოვო თქვენი ქონება და თქვენ არ შეგიძლიათ ვერც პოლიცია დაგეხმარებათ მარტივად, რომ მე გამიყვანოთ ბინიდან, რომელიც უკანონოდ მაქვს ასე ვთქვათ დაკავებული. და სწორედ ეს არის პრობლემის მთავარი არსი. აქედან გამომდინარე, ფაქტია, რამდენიმე ვთქვათ ჯაჭვი იქმნება პრობლემების. პირველი, რომ ილახება თქვენი როგორც მესაკუთრის უფლებები, მეორე ის, რომ თქვენ გიწევთ წახვიდეთ სასამართლოში და იქ დაამტკიცოთ, რომ უძრავი ქონება თქვენია. სასამართლო გადაჭირთულია, ეს ახალი არ არის და შესაბამისად ხშირად წლებიც სჭირდება, რომ მიაღწიოთ და ვთქვათ იპოვოთ სამართალი და მესამე უძრავი ქონების ლიკვიდობა, მისი ღირებულებაც, ესე ვთქვათ, მცირდება, იმიტომ რომ ბანკისთვის ეს ქონება ხდება რისკიანი. აი ამ ჯაჭვის ერთობლიობით და კიდევ შემიძლია პრობლემები ჩამოთვალო, მიმიყვანა იქამდე, რომ პარლამენტის დეფექტი დამერქმია ჩემი სტატიისთვის, რადგან სწორედ პარლამენტის გადაწყვეტილებით და მათ ასე ვთქვათ ბრჭყალებში წყალობით ვართ ამ პრობლემის წინაშე. თემა აქტუალური გახდა გასული წლის ბოლოს, რადგან მაყურებლისთვის ალბათ ცნობილია იწერება ახსრულების ახალი კოდექსი და ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა მიმართა იუსტიციის მინისტრს იქნებ ახსრულების ახალ კოდექსში აღდგეს ის ნორმა, რომელიც იყო 2015 წლამდე. იუსტიციის მინისტრმა თეა წულკიანმა ჩვენი საშუალები და ოფიციალურადაც უპასუხა ბიზნეს ომბუდსმენს, რომ ის რჩება თავის აზრზე, სხვათა შორის აღმასრულებელი ხელისუფლება მაშინ წინააღმდეგი იყო ამ საპოლიციო და საახსრულებო წესის გაუქმების, მაგრამ თეა წულკიანი ამბობს, რომ მხოლოდ მის მიმართვა პრობლემას ვერ მოაგვარებს, რადგან საბოლოო გადაწყვეტილებას მაინც იღებს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო. მოდი ვიდრე აღმასრულებელი და საკანონმდებლო შტო რაღაც ერთგვარ საღ პოზიციამდე მივლენ, დღეს ამ თემაზე ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ხატია შელია, ახსრულების ეროვნული ბიუროს იურიდიული დეპარტამენტის ყოფილი უფროსია ჩვენი სტუმარი, ასევე ახსრულების საკანონმდებლო იურისტი სოფიო ქურთაული და ბიზნეს ასოციაციის იურიდიული ანალიტიკოსი ბატონი ნიკა ნანუაშვილი. მადლობა თქვენი დროისთვის. მშვიდობის, მოგესალმებით. ქაბატონი ხატია, პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და ჩვენ სტატიას როცა ვამზადებდით, მაშინაც ბევრი ვისაუბრეთ ამაზე. თქვენ იყავით ერთ-ერთი 2010 წელს, როდესაც ინერგებოდა საახსრულებო მექანიზმი, იყავით ჩართული ამ რეფორმაში. რა იყო მაშინ ამ რეფორმის მთავარი მიზანი და დღევანდელი გადმოსახედიდან ხომ არ არის ოცნების ხელისუფლება ერთგვარი ტყვე საკუთარი დაპირებების, რომ ის იპოთეკი დაზარალებულებს გადაარჩენდა ამ საახსრულებო და საპოლიციო მექანიზმების ამ წესის გაუქმებით. გამარჯობა. მიზანი ის იყო, რა თქმა უნდა, რაც დადგა დღეს. მიზანი, რის გამოც ჩვენ შევიკრიბეთ და ვსაუბრობთ, უბრალოდ ეს იყო მიზანი, რომ ახსრულების მექანიზმი იყო არაეფექტური. 2010 წლის რეფორმები, რასაც ვაკეთებდით, მაშინ მინდა აღვნიშნო, რომ არა მხოლოდ გამოსახლება, მაშინ ინერგებოდა ელექტრონული აუქციონი და ეს გამოსახლების მექანიზმის გამარტივებაც და ელექტრონული აუქციონიც ერთდროულად, თითქმის ერთდროულად გავიდნენ. 2010 წლის ბოლო იყო გავიდა ეს გამოსახლების მექანიზმი და 2011 დასაწყისი იყო, მე მგონი, როდესაც გავიდა ელექტრონული აუქციონი. რისთვის იყო საჭირო ხა ეს ელექტრონული აუქციონიც? იმისთვის იყო საჭირო, რომ მომხდარიყო ფონების ეფექტურად რეალიზაცია. და რატო? მანამ ხდებოდა ძალიან მორალურადაც ძალიან ისეთი რთული იყო ის პროცესი, როდესაც ერთ ოთახში ხდებოდა ყველაფერი, სადაც მოვალეები იყვნენ, კრედიტორები და ასე შემდგომ, სავარაუდო მყიდველები. ფიზიკურადაც რთული იყო მისვლა იქ და მონაწილეობის მიღება ხდებოდა რა გარკვეულწილად ზემოქმედება იგივე მყიდველზე, ხა დამეთანხმებით ალბათ, როდესაც ადამიანს უჭირს, როდესაც ადამიანი ტირის და არ არის დაინტერესებული და იქვე არის, როდესაც მისი ქონება იყიდება, ძალიან რთულია და ემოციურად
ძალიან რთული არის აი ამის განხორციელება. თუმცა მიუხედავად მორალური მხარისა, აღსრულება ნებისმიერ ქვეყანაში აღმასრულებელი და აღსრულების ეროვნული ბიურო ჩვენ შემთხვევაში 2008 წლიდან შეიქმნა ზუსტად იმიტომ, რომ ეფექტურად აღსრულდეს სასამართლო გადაწყვეტილება. რახან სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულების მექანიზმი ჯერ არავის არ გაუუქმებია, ბუნებრივია, ეფექტურად აღსრულების მექანიზმიც უნდა დარჩეს ძალაში და უნდა იყოს ძალაში. ეხლა რა ხდებოდა გამოსახლებასთან მიმართებაში? იგივე რაც ხდება დღეს. ანუ აუქციონზე გაიყიდებოდა ქონება, შეიძენდა ამ ქონებას შემძენი, შემდგომ ის უნდა წასულიყო სასამართლოში, ჩამდგარიყო რიგში, ხო, ანუ სამართლიანო ახლა სამართლიანობის აღდგენის სურველთა რაღაც ძალიან დიდ რიგში და დაალოდებოდა, როდის აიღებდა ისევ გადაწყვეტილებას, სასამართლოში გადაეხადა ბაჟი, მაგრამ ეხლა უკვე აღარ ვსაუბრობ ბაჟზე და რაღაც ეკონომიკურ და ფინანსურ ნაწილზე და დროის ფაქტორზე ვსაუბრობ. მე შემდგომ მოსულიყო აღსრულების ეროვნულ ბიუროში და დაეწყებდა აღსრულების ეროვნული ბიურო გამოსახლებას. დავჯექით, მოვიფიქრეთ და ვთქვით. თუ ადამიანმა ჩვენს მიერ ორგანიზებულ აუქციონზე შეიძინა ქონება, გაიცა განკარგულება და ეს ადამიანი, ანუ საკუთრების გადასვლის შესახებ და ეს ადამიანი დარეგისტრირდა საჯარო რეესტრში როგორც ქონების მესაკუთრე, მაშინ რასაკეთებს სასამართლო, როდესაც მას უშვებთ სასამართლოში და მან უნდა შეიტანოს ჩვეულებრივი სარჩელი და დაელოდოს სასამართლოს გადაწყვეტილებას, შემდგომ თუ გასაჩივრდა ეს გადაწყვეტილება აპელაციას, თუ წავიდა კასაციაში კასაციას და კიდე 1 წლიან რაღაც აი ამ პროცესს. არაფერი, რას გააკეთებს სასამართლო? სასამართლო ალბათ თავად მოსამართლეებიც დამეთანხმებიან ამ შემთხვევაში, რომ შეასრულებს უბრალოდ ნოტარიუსის ფუნქციას, შეისწავლეს ამ დოკუმენტებს, კი, აღსრულებამ გაყიდა, გასცა განკარგულება, ეს ადამიანი დარეგისტრირდა საჯარო რეესტრში, დასაკმაყოფილებელია, შემდგომ გაასაჩივრებს მომალე და ასე და ასე. როგორ ფიქრობთ, რა იყო ხელისუფლების მიზანი მაშინ 2015 წელს, როცა მიივიდნენ ამ გადაწყვეტილებამდე? მათაც ხო გაცნობიერებული ჰქონდათ, რომ შედეგი დგება ისევ იგივე, უბრალოდ ფერხდება და დროში იწელება ის, რაც ისედაც სამართლიანია. მიზანი, ახლა მთლიანად ხელისუფლებაზე ვერ ვსაუბრებ, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ აღსრულებამ მუშაობდით ამაზე და იუსტიციის სამინისტრო მაშინ, აი ეს ვთქვათ ეს რაღაც. ჩვენი მიზანი იყო ზუსტად ის, რომ გამხდარიყო ეფექტური ის, რაც მაინც უნდა აღსრულებულიყო. ანუ როგორც გადასახადებს და სიკვდილს ვერ გადაავადებს ადამიანი, ხო, ასევე ვერ გადაავადებს აი ამ ნაწილში აღსრულებას. აი ამიტომ ზუსტად იყო ეს მიზანი, რომ მაგრამ აქ მოვახერხეთ. რამდენად განჭრედადი იყო ეს მოხერხება ნიკა სოფოდილამშვიდობის თუ შეიძლება თქვენ გავაგრძელოთ ეს საუბარი, ძალიან კარგი შესავალი გავიკეთა ხატია. აღწერილობა სრულად არის გაკეთებული. რამდენად განჭრედადი იყო, სადაც მივედით იქ, სადაც მივდიოდით. 99%-ით კონკრეტად იყო, ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით. ამაზე საუბრობდა ბევრი, მათ შორის აღმასრულებელი ხელისუფლებაც, რომ ეს დააზარალებდა საკუთრეთა ინტერესებს და ეს გაერთულებდა საკუთრების უფლების ეფექტურ დაცვას ქვეყანაში. მოხდა ეს ასე თუ არა, დიახ, ეს ასე მოხდა და ჩვენ სახეზე გვაქვს შედეგი, როდესაც არა მხოლოდ მესაკუთრეებს, არამედ იმ ადამიანებსაც კი, ვისაც ერთ შეხედვით იცავდა ეს კანონპროექტი, მიადგა ზარალი და რატო? თუ დღეს ბინა იყიდება აუქციონის მეშვეობით და აუქციონზე ბინის შემძენს სჭირდება დამატებით სასამართლო პროცედურები, ბუნებრივია, ამ აუქციონით დაინტერესებულ პირთა წრე იზღუდება, ბევრად ნაკლებია იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც შეიძლება ეს ბინა შეიძინოს აუქციონზე, ხო? აუქციონის პრინციპიდან გამომდინარე, ეს პირდაპირ იწვევს ამუზაური ქონების ფასის შემცირებას. როდესაც უზაური ქონების ფასი მცირდება, ბუნებრივია ეს მოვალე ზარალდება, იმიტომ მისი ბინის რეალიზაცია ხდება ნაკლებ ფასად. ანუ აქ არა მხოლოდ კრედიტორისათვის მიყენებულ ზიანზეა საუბარი. ჩვენ ზიანს ვაყენებთ იგივე მოვალეებს, ვინც აკუთრებას გარგავს. და ასევე ალბათ სოფო დამეთანხმება მცირდება, ასე ვთქვათ, აღსრულების ეროვნული ბიუროს ეფექტიანობაც როგორც ინსტიტუტის. აი ამ ჭრილშიც რო შევაფასოთ, რა რისკები ახლავს ამ ყველაფერს და ზოგადად ბიზნეს გარემოსთვის რას ნიშნავს, როდესაც ინვესტორი აპირებს ჩადოს ინვესტიცია იგივე უძრავ ქონებაში და გვაქვს ჩვენ, ასე ვთქვათ, პარლამენტის დეფექტით მიღებული ესეთი გადაწყვეტილება, ესეთი გარემო. აუცილებლად დაგეთანხმებით თელარა,
რომ ეს არის არაეფექტური, ჩემი პირადი მოსაზრებით, ერთი იურისტის ასე ვთქვათ და ამ საკითხის პროფესიონალის მოსაზრებით. ძალიან სწორი მიგნება იყო თქვენი მხრიდან, როდესაც სტატიას პარლამენტის დეფექტი, ანუ ესე ორგვარად იკითხება, ის რაც იყო ეფექტიანი და ეფექტური თავის დროზე, რაც მესაკუთრეებს აძლევდა შესაძლებლობას თავიანთი საკუთრების უფლება ეფექტურად დაეცვა 2015 წლის დეკემბრის ცვლილებების შემდეგ გახდა არაეფექტური. ჩემო კოლეგამ ხატიამ აღნიშნა და საკმაოდ დეტალურად ეს სწორი იყო, რომ მათ უწევთ სასამართლო პროცედურის გავლა და ასე შემდეგ, რაც აჭიანურებს მათი საკუთრების უფლების აღსრულებას, მათ აღარ რჩებათ, ასე ვთქვათ, არანაირი მექანიზმი გარდა იმისა, რომ სასამართლო გზით დავაც არ არის, ანუ ეს არის სასამართლოს მიერ ფორმალურად იმის აღიარება, რომ ეს ადამიანი არის მესაკუთრე, ეს საჯარო რეესტრის ამონაწერით ისედაც აღიარებულია და დადასტურებულია, ფორმალურად ხდება სასამართლოს მიერ დამტკიცება, რომ მას უფლება მიენიჭოს, რომ მოახდინოს თავისი კანონიერი მფლობელობის და თავისი საკუთრების უფლების დაცვა და თავისთავად ეს არაეფექტური მექანიზმია. რაც შეეხება ბიზნეს გარემოს ჭრილში. ეფექტიანი აღსრულება ზოგადად არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ნებისმიერი ქვეყნისთვის, ეს იქნება ევროპული სახელმწიფო თუ სახელმწიფო, რომელიც მიისწრაფვის, რომ იყოს ევროპული სახელმწიფო, ანუ ჩვენი სახელმწიფო, მნიშვნელოვანია, რომ აღსრულების მექანიზმი იყოს ეფექტური. ეს ბიზნეს გარემოსთვის არის მნიშვნელოვანი. ინვესტიციებზე პირდაპირ გავლენას ახდენს აღსრულების ეფექტიანობა. როდესაც ბიზნესმენი გადაწყვეტს, რომ გარკვეული ინვესტიცია ჩადოს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ის აუცილებლად გაიაზრებს იმასაც, რომ გაპრობლემდეს, ასე ვიტყოდი, მისი ფინანსური ვალდებულება, რამდენად ეფექტურად შეუძლია სახელმწიფომ დაიცვას ეფექტური აღსრულების მექანიზმით მისი უფლებები. და ამ მხრივ რამდენად დაიცვეს თელარა თქვენთან შენთან მაგას ესეთი კითხვა ყველასთან. რამდენად დაიცვეს ამ ნორმის მიღებით, რომელიც აშკარად ეფექტურია? მათი მთავარი მიზანი, რომ აღარ ხდება გამოსახლებები, დაიცვეს ადამიანები, რომელიც უკაცრავად, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვეულებრივად დამნაშავენი არიან. მე ხშირად პირობის დამღებები არიან, გადამგდებები არიან, ცოტა გავადილავებ ამ თემას, მაგრამ ცხადია ამას ყველაფერს ტყუს თუ მართავს ახლავს ძალიან დიდი ემოცია, რაზეც ხატიაც საუბრობდა, რაღაცა რომელიც ერთ სივრცეში იყო, მაგრამ მივედით იქ. აი ამ მიზანს რამდენად მიაღწიეს, რომ ემოციები კი არ მოშორდა ამას ყველაფერს, არამედ დაიცვეს დემონებისგან, გამოსახლებისგან ეს ყველაფერი. დაცვა ვერ გამოდის, ალბათ უფრო მაინც გადავადება გამოდის, სხვათა შორის სტატიას ვამზადებდი, მე მინდოდა ეს ვთქვათ ერთგვარი სტატისტიკური მონაცემები გამომეთხოვა, მათ შორის აღსრულების ეროვნული ბიუროდან, ვთქვათ 2010-დან 15 წლის ჩათვლით ასე 2017 წლამდე, რამდენი გამოსახლებები იყო, მათ შორის ბანკების მიერ, ბანკების ნაწილი რამდენი იყო და ძალიან გამიკურდა, როდესაც მათ მსგავსი სტატისტიკა არც ჰქონდათ. განსხვავებით შინაგან საქმეთა სამინისტროზე, რომელმაც მომაწოდა წერილობით და იქ უფრო ჩანდა სურათი, რომ 2010-დან 15 წლამდე თუ ყოველწლიურად 400-დან 500, 600 გამოსახლებაც ხდებოდა. 2017 წელს სულ 700 გამოსახლების ფაქტი დაფიქსირდა, 2016 წელს, 2017 წელს კი ერთი, ანუ ალბათ ყველა დამეთანხმებით, ბოლო 3 წელი ისეთი ეკონომიკური ბუმი ქვეყანაში არ ყოფილა და კეთილდღეობა ისე არ გაზრდილა, რომ ეს რიცხვი უბრალოდ აი ამ დეფექტის გამო ადამიანები ვერ მიმართავენ, ვერ იყენებენ ამ საშუალებას საპოლიციო გამოსახლების წესზე. ჩემს ირგვლივაც არიან კონკრეტული ადამიანები, რომლებიც პარლამენტში ელოდებიან, თქვა თავიანთ რიგს და სხვათა შორის ბატონო მედიკამ სტატიაში ახსენა, რომ პრობლემა ის კი არ არის, რომ სასამართლოში მივდივართ, პრობლემა ის, რომ მივდივართ 2 წელი ვრჩებით და ველოდებით რიგს. პრობლემა ის არის კიდე წელა, რასაც სოფო საუბრობდა, რომ სასამართლოს, რომელიც ისედაც გადაძეძგილი არის უამრავი кейსი, აბსოლუტურად არაფრის მთქმელი უამრავი საქმე დაემატა, რომელიც არის უბრალოდ რუტინა. აი ჩვეულებრივი რუტინა არის, რომელსაც თავი და ბოლო არ აქვს, ადამიანებს ხელში აქვს ყველაზე უტყუარი დოკუმენტი. რაც კი შეიძლება იყოს ლეგიტიმაციის და ვალიდურობის მქონე, ეს არის საჯარო რეესტრის ამონაწერი და მაინც ვართ იქ, სადაც ვართ. ნიკა, განჭვეტადობა აღარ მაინტერესებს. იმ სტატისტიკიდან გამომდინარე, რასაც თელარამ თავი მოუყარა პუბლიკაციაში,
ბიზნესის პოზიცია მაინტერესებს. გათვალისწინებით, რომ საკანონმდებლო ორგანოში ახლა სხვა ფორმით მუშაობენ ისეთი პროექტი შექმნაზე, როცა ბანკებმა რამდენიმე წელი უნდა აცადონ, სესხეს არ გადამხდელებს საკუთრების შენარჩუნება. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რას ელოდებით, რა შეიძლება იყოს ამ რეკომენდაციების პასუხი პარლამენტისგან? ჩვენთვის ცნობილია ბიზნეს ასოციაცია მუშაობს ალტერნატიულ მექანიზმზე საპოლიციო გამოსახულებას. ჩვენ ვინარჩუნებთ ამ თემის მიმართ პრინციპულ ამ საკითხის მიმართ პრინციპულ დამოკიდებულებას ყველა ხელმისაწვდომ ფორმატში, ჩვენთვის ხელმისაწვდომ ფორმატში ამ თემას ჩვენ ვაყენებდით და კვლავაც დავაყენებთ. ჩვენ აუცილებლად გვექნება კიდევ მეტი სამუშაო პარლამენტთან. იმიტომ რომ პარლამენტის გარდა ამ თემის ირგვლივ ყველას აზრი არის ერთი. როგორ ფიქრობთ, შეძლებთ მოქცევას, ასე ვთქვათ, მე-9 მოწვევის პარლამენტარებით? შევძლებთ თუ არა ამას იმედია რამდენიმე თვეში კიდევ დავუბრუნდებით, თუმცა ჩვენ ცდილობა უნდა დავაკლოთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ სახეზე გვაქვს შედეგი. შედეგი, რომელიც ყველასთვის დამაზიანებელია. კარგით რაღაცა, მოდი ვთქვათ, რომ შემთხვევით გაგვიფუჭდა. ხო? ჩვენ ხო ყველა გონიერი ადამიანები ვართ. მოდით ვიფიქროთ, როგორ გამოვასწოროთ ის, რაც დაუშვათ შემთხვევით გაგვიფუჭდა. დავანებოთ თავი. ჩვენ ხო დამნაშავეებს არ ვეძებთ, ჩვენ გვინდა უკეთესი მექანიზმები საკუთრების უფლების დაცვისა ამ ქვეყანაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ იგივე პარლამენტთან ერთად აქტიური მუშაობით ამ ყველაფრის გამოსწორება. იმის გათვალისწინებით, რომ მუშაობა შეგეწყვეტია დღეს მე-9 მოწვევის პარლამენტი რა არგუმენტს ასახელებს თუ ყოფილა ასეთი, რის გამოც შეიძლება ეს რეკომენდაციები არ იყოს გათვალისწინებული. მე ვერ ვიტყოდი, რომ არსებობს რაიმე წონადი არგუმენტი, რატო არ შეიძლება იყოს. ხო, ეს მანდ უბრალოდ გამოცანასავით იყო. აი მომავალში ნახავთ ეს შედეგს. ეს იყო პოლიტიკური, ეს იყო წმინდა წყლის პოპულისტური გადაწყვეტილება. ეს რეალობა ჩვენ მივიღეთ ამაში, რომელმაც სტატისტიკაში იმის გამო, რომ მთელ არას მსგავს დაინტერესებულმა პირებმა მიიღონ არა სამნიშნა, არამედ ერთნიშნა სტატისტიკა ეს მივიღეთ, რომელიც მარტივად 2-3 წელიწადში გახდება ისევ სამნიშნა, ეს უბრალოდ დროში გაწერილია, რომელშიც ჩაეფლო სასამართლოდან დაწყებული, ნერვებით დამთავრებული ყველაფერი. აი ეს მივიღეთ თქვენი დეფექტური გადაწყვეტილებით. ეს საერთაშორისო პრაქტიკაზეც მინდა ხალხო ხატიოს კითხო, როგორც ვიცი, რეფორმებზე მუშაობდით, ბევრი ქვეყნის გამოცდილებას გაეცანით და შემდეგაც, მათ შორის როგორც ვიცი, ამ რეფორმაზე აი მიმართულებით უკრაინაშიც მუშაობდით. როგორია, ის თქვით, ყველაზე კარგი ისეთი პრაქტიკა, რომელიც შეიძლება რომ ჩვენც გადმოვიღოთ, იმიტომ რომ გვესმის ადამიანურად ძალიან ყველას გვეცოდება ადამიანები, რომლებიც სახლის ბინის გარეშე რჩებიან, მაგრამ მეორე მხრივ არის საკუთრების უფლება და კეთილსინდისიერი მფლობელის როგორია საერთაშორისო პრაქტიკა? იცით რა, ეხლა ცალსახად ვერ ვიტყვი, რომ რომელიმე ქვეყნის გამოცდილება უნდა ავიღოთ და მოვახდინოთ იმპლემენტაცია სრულად. სხვადასხვა ქვეყანაში, ეხლა რასაც თქვა პირადად მე ვეცნობოდი, ხო, იგივე ევროპის ქვეყნების სხვადასხვაგვარად წყდება. მაგრამ რა დავინახე იქ არის ის, რომ ცდილობენ დაიცვან ეს ბალანსი, იგივე შვედეთი. სადაც ჩავდიოდით, ვეცნობოდით მათ, ცდილობენ დაიცვან ბალანსი კრედიტორსა და მოვალის შორის. იგივე შვედეთის სახსრულებო სააგენტოს გააჩნია უამრავი მექანიზმები იმისა, სანამ მიიყვანს გამოსახლებამდე, თავად შეისწავლოს ეს საკითხი, თავად მოახდინოს ვალების შემსუბუქება და ასე შემდგომ, ხო? რაც შეეხება გამოსახლებას, იქ საერთოდ არ აქვს პრობლემა გამოსახლების, იმიტომ რომ როდესაც დაუდგა ადამიანს, თქვა ეს დრო, ის ან თავად ახდენს ქონების რეალიზაციას, რომელშიც აღმასრულებელი მიდის, უკვე გასაღებით ხდებაო რა ჩვეულებრივо. აი რო გესაუბრეთ, სანამ დაიწყებოდა ახლა ჩვენი ეს ეთერი, ცოტა ხნის წინ გავეცანი რაღაც ბრიტანეთის პრაქტიკასაც. იქ ყოფილა რაღაც ძალიან საინტერესო რაღაცა. არის შექმნილი კოოპერატივები, რაღაც საცხოვრებელი კოოპერატივები, რომლებსაც ბანკები მიყიდიან აი ამ ქონებას თავად. ხო, და შემდგომ აი ეს კოოპერატივები მიაქირავებენ აი ამ წინა მესაკუთრეებს. რატო აღნიშნე ახლა ეს? შეიძლება სხვადასხვა რაღაც, ანუ არა ისე სხვადასხვა მექანიზმი გამოვიყენოთ, იგივე ჩაერთოს ბიზნესი და ბანკები, იმიტომ რომ ნამდვილად უნდა იყოს დაცული ბალანსი. მე ვეთანხმები იმ ადამიანებს, ვინც ამას საუბრობს, მაგრამ არა ისე, მოდით რა, ერთის ხარჯზე მეორე შეუმსუბუქოთ. ეს უკვე აღარ არის ბალანსი. ეს ყველაზე მარტივი მოხდა, რაც მოხდა, მე ვფიქრობ 2015 წელს, ხო? აი ხა ავდგეთ, შევასრულოთ
რაღაც დაპირებები ცოტა ხანი შეუჩეროთ ამ ხალხს, ეხლა უხეშად ვიტყვი, მაგრამ სიკვდილი, ხო? იმიტომ რომ მათთვის სიკვდილია ეს. შინაგანად ისინი კვდებიან ხო ოჯახიდან როდესაც გამოასახლებ ადამიანებს და მე ხო მაინც დადგება ის და სახელმწიფომ ჩემი აზრით ბიზნესთან ერთად ბანკებთან ერთად უნდა იფიქროს იმაზე როგორ გააკეთოს რესურსების მობილიზება იმისათვის რომ მთლად ესე დაჩაგრულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდნენ ეს ადამიანები ან დამქირავებლის სტატუსით შემდგომ შეეძლოთ ყოფნა და ასე შემდგომ თუმცა ეს არის სამუშაო პროცესი და რაც გაკეთდა ეს იყო ძალიან მარტივი მოვჭრათ ნიკა ეხლა ეს ოფოსაც აქვს დაამატე თქვენს და მერე ბატონი ნიკა კი ჩემო კოლეგამ ძალიან კარგად აღნიშნა რომ ცალსახად იქნა მიღებული გადაწყვეტილება რომ ბალანსის დარღვევით მე ესე დავარქმევდი იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკანონმდებლობის ინტერესი უფრო იქნა დაცული ვიდრე მესაკუთრების რომელთაც კანონისმიერი საფუძველი ჰქონდათ და ეჭირათ ამონაწერი საჯარო რეესტრიდან მაგალითად და შესაბამისად ცალსახად იქნა ისეთი გადაწყვეტილება მიღებული რომელმაც არათუ დააბალანსა არამედ უარესად პირიქით ხელი შეუწყო უკანონმდებლობის წახალისებას ესე ვიტყოდი ამავდროულად აღნიშნავ იმას რომ მიუხედავად იმისა რომ ეს შეგუების პრობლემა არის მე მგონი ანუ ყველამ კარგად იცის რომ თუ აქვს მას რაღაცა კონკრეტული სასესხო ვალდებულება და უძრავი ქონება აქვს ჩადებული მის უზრუნველსაყოფად დღეს იქნება ხვალ თუ როდესაც იქნება თუ ამ დავალიანებას არ გადაიხდის საბოლოოდ მივდივართ იქამდე რომ ეს შეიძლება იძულების წესით გამოსახლებით დასრულდეს მაგრამ აქ არ უნდა მთავრდებოდეს სახელმწიფოს ვალდებულება პირიქით აქ უნდა იწყებოდეს სოციალური სახელმწიფო კონსტიტუციაში პირდაპირ გვიწერია პრეამბულაში რომ საქართველო არის სოციალური სახელმწიფო უნდა ჩამოყალიბდეს და ქართული ხალხის ნებაა რომ სახელმწიფო იყოს სოციალური სახელმწიფო და თუ სახელმწიფომ არ შეუწყო ხელი იმგვარი მექანიზმის ნერგვას რომ შეუმსუბუქდეთ ამ ადამიანებს ყოფა კი მესმის და სწორია და სამართლებრივი არის რომ უნდა აღსრულდეს გადაწყვეტილება მაგრამ მეორეს მხრივ ეს ხალხი ქუჩაში კი არ უნდა დარჩეს მარტივად მათ უნდა ჰქონდეთ რაღაც თავშესაფარი რაც ხათი აღნიშნა კოოპერატივი იქნება თუ რა ფორმითაც იქნება ეს უნდა მოხდეს ერთობლივი გადაწყვეტილებით ძალიან ბევრი სექტორის ჩართულობით არა მხოლოდ ხელისუფლების და ასე შემდეგ ნიკა გავაგზელებ მე აზრს, იმიტომ ძალიან სწორად იყო ჩამოყალიბებული და კიდევ უფრო გავმიჩნევ აღსრულების და ზოგადად საკუთრების უფლების ეფექტური დაცვის პრობლემა არის აბსოლუტურად ცალკე მდგომი. რაც შეეხება მეორე თემას, როგორ არ უნდა კარგავდნენ ადამიანები მათ საცხოვრისს და როგორ უნდა ვიზრუნოთ როგორ უნდა იზრუნოს სახელმწიფო იმ ადამიანებზე, ვინც საცხოვრებლის გარეშე დარჩა და ზოგადად სოციალური პრობლემები. ეს არის აბსოლუტურად ცალკე მდგომი საკითხი. პრობლემა არის თუ ბოლომდე სიღრმეში ჩავყვებით, პრობლემა არის ის, რომ ადამიანებს უწევთ ისეთი ცეცხლების აღება და ნაწილი ამ ადამიანებისა ნამდვილად იმსახურებს თანაგზნობას, იმიტომ ეს ხან ავადმყოფობა ოჯახის წევრის, ხან რაიმე გადაუდებელი საჭიროება უწევთ ამ ცეცხლის აღება. ჩვენ უნდა ვიფიქროთ მაშინ იმაზე რა გავაკეთოთ დამატებით ადამიანებს არ უწევდეთ ასეთ ყულფში პირობითად თავის გაყოფა. ეხლა ადამიანების მეორე ნაწილი რომლებიც შეიძლება თავის თავს იპოთეკით დაზარალებულს უწოდებს, ხო? ამ პრობლემებში ეხება აბსოლუტურად საკუთარი დაუკვირვებლობის, დაუფიქრებლობის არაგონიული გადაწყვეტილების გამო, რაც ჩემს პირადად თანაგზნობას ვერ იწვევს მაგალითად, ხო? ანუ უნდა გავმიჯნოთ პრობლემა და თავი დავანებოთ საკუთრების უფლების დაცვის ეფექტურ მექანიზმებს. ესენი უნდა ასეობდნენ. სხვა პრობლემებს მივხედოთ აბსოლუტურად ცალკე ჭრილში და შევეშვათ საპოლიციო გამოსახლებას, უბრალოდ აღვადგინოთ ის, რაც მანამდე იყო. ეს არის ყველა საუკეთესო გამოსავალი. თავი რეკომენდაცია, რაც დაუტოვებდით, ასე ვთქვათ, თქვენ იყავით, ვინც ასე ვთქვათ, ის დროსაც დაინერგა ეს რეფორმა, დღეს საუბრობთ იმაზე, რაც იყო 2015 წელს და აღარ გვაქვს 2018 წელს, უნდა აღდგეს ისევ აღსრულების ის მექანიზმები, რაც არსებობდა მათ შორის საახსრულებო და საპოლიციო, ანუ ერთგვარად გადაჭრის ეს იმ პრობლემას, რაზეც ბატონი ნიკა საუბრობდა. აუცილებლად უნდა აღდგეს აღსრულების ესეთი მექანიზმი, იმიტომ რომ დაამტკიცა ამ მექანიზმმა, რომ ნამდვილად იყო ეფექტური. რაც შეეხება შემდგომ, თქვათ, იმ მორალურ მხარეს, ისევ დავეთანხმებულად. ისმა არ არსებობამ დაამტკიცა რა იყო. ხო, ისმა არ არსებობამ. რაც დავეთანხმებ ბატონ ნიკასაც, ის ცალკე მდგომი პრობლემაა, თუმცა დაკავშირებული ერთი მეორესთან, იმაზე ცალკე ჩემი აზრით უნდა იმუშაოს სახელმწიფო. საზეවත් წინაზე რაზეც საუბრობდით, რომ დივერსიფიცირებული кейსური მიდგომები
არა copy paste-ით გადმოხდება. ძალიან საფრანგეთში არის როგორც საუბრობდი, თურმე მარტიდან ნოემბრამდე საფრანგეთში. ზამთარში ადამიანები არ დარჩნენ. ზამთარში ვთქვათ, ესეც აი წავიკითხეთ ცოტა ხნის წინ, რომ ადამიანები ზამთარში არ აღმოჩნდნენ ქუჩაში. ეთყობა იმიტომ, რომ საფრანგეთი იმდენად სოციალურად ორიენტირებული არ არის, რომ რაღაცით უზრუნველყოს, ალბათ ისევე როგორც ვთქვათ, შვედეთი, ბრიტანეთი და ასე შემდგომ, მაგრამ აი ამით მაინც რაღაცას ბალანს იცავენ, რომ არ გაყარონ ზამთარში ქუჩაში. რაც შეეხება პოლიციურ გამოსახლებას, თელარა, პოლიციური გამოსახლებაზეც დაგეთანხმებით უნდა აღდგეს. ოღონდ აი ცოტა კორექტირება შევიტან. პოლიციური გამოსახლება ხდებოდა მაშინ, როდესაც არ არსებობდა რაიმე ხელშეკრულება, იგივე ქირავნობის ხელშეკრულება. ანუ პოლიცია ვერ იმსჯელებდა იმაზე, თქვათ, რამდენად დაირღვა უფლება ან არ დაირღვა. ეს უკვე ცალსახად სასამართლოს თემა. პოლიციური გამოსახლება არსებობდა მაშინ, როდესაც თქვათ, მე ვიყიდე ქონება და არა აუქციონზე, იმიტომ რომ თუ აუქციონზე ვიყიდე, აქ უკვე აღმასრულებელი ერთვებოდა და უკვე აღსრულების გამოსახლება იყო. შუალბრად ვიყიდე ქონება და ვეღარ ვასახლებ იქედან კერძო პირს. მაშინ მივიდოდა პოლიცია და გამოიყვანდა. ნამდვილად ძალიან ეფექტური იყო და მე ვფიქრობ, ეს უნდა, რაც კარგი იყო, ეს უნდა აღდგეს აუცილებლად. თათია ჩაფიცაზე გადავცემს აღსრულებაზე. მადლობა თქვენი დროისთვის. იმედი ვიქონიოთ, რომ აღსრულების კოდექსის განხილვა დაიწყება უკვე საპარლამენტო ფორმატში. იუსტიციის სამინისტრო აღმასრულებელი ხელისუფლებას თქო გაიზიარებენ და მივლენ კონსენსუსამდე, ჯანსაღ კონსენსუსამდე, რომ ეს არის პრობლემა და 3 წლის შემდეგ უკვე კონკრეტული მაგალითებით მტკიცდება, რომ ეს იყო პარლამენტის დეფექტი, ჩემი აზრით. პარლამენტის დეფექტის ავტორის გარდა ამ პუბლიკაციას მარტის გამოცემაში წაიკითხავთ Forbes-ისა. მე მინდა ხო, აი ანა ლაპიაშვილი მეხმარება ესკობარით. ოღონდ ეს ის ესკობარი არ არის. ადამიანი ესკობარი. ცოცხალი და ხორციელი საქართველოში ბაზირებული. მინდა მადლობა უთხრა ნიკა ნანუაშვილს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიულ ანალიტიკოსს და იურის მთავარს. მადლობა მას მუდმივად პარტნიორობისთვის. ასევე სასიამოვნო იყო პირადად გაცნობა და საუბარი სოფო ქურთაულთან, საახსრულებლო კანონმდებლობის კონსულტანტთან და იურისტთან და ხატია შელიასთან. ხატია აღსრულების ეროვნული ბიუროს იურიდიული დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი გახლავთ და იმდენი საინტერესო кейსი გაგვიზიარეს მან სოფომ და ნიკამ, რომ მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. და იმედი ამას ისმენდნენ ისინი, ვისაც ხელეწიფება ამის გადაწყვეტილება და ვისთანაც აპირებს საკმაოდ აქტიურ კონსულტაციას ნიკა ნანუაშვილი და მთლიანად საქართველოს ბიზნეს ასოციაცია. გავდივართ რეკლამაზე. მადლობა კიდევ ერთხელ თელარა გელანდიას ჩართვისთვის და საინტერესო თემისთვის და სულ მალე უკვე გიბრუნდებით ძალიან მნიშვნელოვანი თემით, ცეჰეპატიტთან დაკავშირებით. მოусმინეთ და არ გადართოთ, დარჩით საქმიანი დილის ეთერში. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ცეჰეპატიტის ელიმინაციის მეხუთე ეროვნული სამუშაო შეხვედრა შედგა. შეხვედრაზე ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის მიღწევებზე, გამოწვევებზე და პროგრამის გაუმჯობესების გზებზე იყო საუბარი. რა შედეგი გვაქვს მკურნალობის დაწყებიდან ზუსტად 3 წლის შემდეგ? ამაზე საუბარს თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად გააგრძელებს. თათია, დილა მშვიდობის, მივესალმები ჩვენს სტუმარს და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. თითქმის 3 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს ამერიკული ფარმაცევტული კომპანია გილეადის ხელშეწყობით ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა დაიწყო. 2015 წლის აპრილიდან დღემდე პროგრამაში 45,000-მდე პაციენტი ჩაერთო, მათგან 40,000-ზე მეტმა კი მკურნალობის კურსი უკვე დაასრულა. რაც შეეხება განკურნების მაჩვენებელს, ოფიციალური მონაცემებით წარმატებული შედეგი 98.2% შემთხვევაში დადგა. ეკა ადამია ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვისა და პროგრამების სამმართველოს უფროსი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ქალბატონ ეკა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. 45,000 ეს არის ის მონაცემი, რაც გვაქვს 3 წლის შემდგომ სახეზე და როგორც მინისტრმა რამდენიმე დღის წინ შეხვედრაზე განაცხადა, კიდევ არის 100,000-მდე ადამიანი, რომელმაც არ იცის, რომ აქვს ვირუსი და საჭიროებს განკურნებას. რამდენად კარგი შედეგია და თუ იძლევა ეს შედეგი იმის საშუალებას, რომ 2020 წლისთვის, რაც იყო ამ პროგრამის მიზანი, სრულად ელიმინაცია 99% ეს შედეგი დადგეს. დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ თქვენი ჩართულობა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. პროგრამა ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს. ეს აღიარებული არა მარტო ჩვენთან, არამედ საერთაშორისო დონეზეც. პროგრამაში ჩართული 45,000-ზე მეტი ადამიანი, რომელთანაც 40,000-ზე მეტმა დაასრულა და აქ გვაქვს 98% თქვენს ციფრები უკვე აღნიშნეთ. ძალიან შთამბეჭდავი ციფრებია, თუმცა 2015 წელს საქართველოს ჩატარებულია პოპულაციური კვლევა, რომლის
რის შედეგებითაც ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 150,000 ადამიანია საქართველოში დაავადებული C-ჰეპატიტით, რაც იმას ნიშნავს, რომ ზუსტად 100,000 ადამიანი კიდევ ესე ვთქვათ გამოსავლენი და ჩასართავია პროგრამაში. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ C-ჰეპატიტი არის ძალიან ესე ვთქვათ ვერაგი დაავადება, ჩუმი მკვლელი, რომელიც არ ვლინდება არანაირი კლინიკური ნიშნით, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანების უმეტესობამ, რომელთაც არაფერი არ აწუხებს, არ იცის თავის დაავადების შესახებ, ის შეიძლება იყოს დაავადებული C-ჰეპატიტით, მაგრამ ნამდვილად არ იცოდეს ამის პრობლემა შესახებ. ინფორმაციის კუთხით ისევ მოსახლეობაში, ანუ არ აქვთ ინფორმაცია, არ მიდიან სკრინინგზე და ეს არის მთავარი პრობლემა. Რამდენ ადამიანს აქვს სკრინინგი დღესდღეობით ჩატარებული? ქვეყანაში სკრინინგი ჩატარებულია 1,500,000-ზე მეტი. ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია, თუმცა ეს სკრინინგული კამპანიები ჩატარდა ძალიან ბევრი, ჩვენ ძალიან ბევრი აქტივობა განვახორციელეთ იგივე ჰოსპიტალურ ქსელს გაუჩნდა ვალდებულება, რომ ყველა ჰოსპიტალიზებული პაციენტი დასკრინოს C-ჰეპატიტზე. ასევე ჩატარდა რამდენიმე კამპანია იგივე სტადიონებზე, რაგბების და ფეხბურთის მატჩების დროს და ანუ ამ აქტივობებმა გამოიყო ის შედეგი, რომ ასე ვთქვათ, ეს ციფრი გვაქვს ძალიან მაღალი, რა თქმა უნდა, ასევე ძალიან მაღალი ამბულატორიულ სექტორშიც მიმართვოდა სკრინინგიც, მაგრამ ეს მაინც არ არის ის ციფრი, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, სიმშვიდის საფუძველს გვაძლევდეს და წყარად ვიყოთ, ამიტომ აქტიურად ძალიან მუშაობთ გამოვლენაზე. იმისთვის, რომ სიმშვიდად ვიყოთ და 2020 წლისთვის მოვახერხოთ პროგრამის დასრულება წარმატებით. მიუხედავად იმისა, რომ ასევე პროგრამა თქვენი ცით ითვალისწინებს როგორც დიაგნოსტიკას, ასევე მკურნალობას, დიაგნოსტიკის ნაწილში თანაგადახდა არის გათვალისწინებული და ეს გარკვეულად ითვლება, რომ თითქოს ბარიერია, თუმცა ჩვენ ძალიან ბევრი ინტერვენცია განვახორციელეთ, გავაიაფეთ ძალიან ბევრი კვლევა, ალგორითმი, საერთოდ უფასო გახდა მკურნალობაში, ანუ C-ჰეპატიტით დასადგენად კონფირმაციული კვლევა, რომელიც აბსოლუტურად ყოველგვარ თანაგადახდის გარეშე ტარდება, ასევე დაავადების მკურნალობის დასრულების ბოლოს დადასტურების კვლევა, ესე ვთქვათ, ეს კვლევას წოდებს სრულად უფასოა პროგრამის ფარგლებში, ეტაპობრივად მოხდა ეს ცვლილებები, თუმცა ამას არანაირი ესე ვთქვათ აქტიური ზეგავლენა პაციენტთა რიცხვზე არ მოხდენია. ეს იმას ნიშნავს, თავად თუ არ არის სოციალურად დაუცველი, მე მგონი წინასწარი ხომ არ გეგმავთ ამ თუმცა მე უკვე გითხარით, რომ ძალიან ბევრი აქტივობა განვახორციელეთ, იგივე მკურნალობის ალგორითმი, დიაგნოსტიკის ალგორითმი გამარტივდა, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეული კვლევა ამოაკლდა, გარკვეულ კვლევებზე სრულად სახელმწიფომ აიღო, ასე ვთქვათ, ვალდებულება და ჩვენ ვიხდით და პაციენტს თანაგადახდა არ აქვს, თუმცა მაინც არ აქვს გავლენა ამის თქმა მინდა და ეს გვაფიქრებინებს, რომ უფრო მეტი ბარიერი სხვა არსებობს, შეიძლება ეს იყოს გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა, ვთქვათ ის, რომ არ აქვს ყველგან საშუალება ამ კუთხით თუ გეგმოთ. ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ეს იყოს ამ წუთისთვის საქართველოში 31 დაწესებულებაში არის ეს ხელმისაწვდომი, მათ შორის არის საჯელსრულების სისტემაც, თუმცა საქართველოში არათანაბარი გადანაწილებაა გეოგრაფიულად, უმეტესი დაწესებულება თავმოყრილია თბილისში, გვაქვს რეგიონი, სადაც საერთოდ არ არის C-ჰეპატიტის, ასე ვთქვათ, მიმწოდებელი დაწესებულება და ჩვენი შემდგომი ნაბიჯი ამ პროგრამაში ეხება სწორედ ამ თემას, რომ მოხდეს პროექტის დეცენტრალიზაცია, რაც გულისხმობს პროექტის გავრცობას ქვეყნის მასშტაბით და უპირველესად პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებში. ეს ის დაწესებულებებია, სადაც პაციენტები აქტიურად მიმართავენ სხვა საჭიროებების გამო, მიმართავენ ოჯახის ექიმს და იქვე, ესე ვთქვათ, დავახვედრებთ სრულ სერვისს დიაგნოსტიკის და მკურნალობის ჩათვლით, რაც ვფიქრობ ძალიან აქტიურად გაზრდის ჩართულთა რიცხვს. როდიდან გეგმავთ პირველად ჯანდაცვის სკოლის? ეს ძალიან, ესე ვთქვათ, დიდი გაფართოება იგეგმება ამ პროექტის, რაც ეტაპობრივად განხორციელდება, რა თქმა უნდა, ერთბაშად ვერ მოხდება. ყველა მუნიციპალიტეტში მინიმუმ ერთი დაწესებულება უნდა გაიხსნას, ასევე დიდ ქალაქებში რამდენიმე დაწესებულება კიდევ დაემატება და რაც მთავარია, პროექტის გავრცობა დაგეგმილია ზიანის შემცირების ცენტრებში, მკურნალობის ინტეგრირებით, რაც იმას ნიშნავს, რომ მაღალი რისკის, ასე ვთქვათ, პირებს, რომლებიც უშუალოდ ზიანის შემცირების ცენტრებთან არიან აქტიურად დაკავშირებული, მათ ექნება შესაძლებლობა იქვე მიიღონ C-ჰეპატიტის სერვისი. კი ბატონო, ასე მინდა გითხოთ, ყველა რამ გამოვლინდა 3 წლის შემდგომ, ყველა ტიპის ვირუსზე, ყველა კატეგორიის ეს წარმატებით მოქმედებს, თუ თქვათ არის კონკრეტულ პაციენტებთან განსაკუთრებული სირთულეები, ყველასთან ერთნაირად წარმატებულია ეს მედიკამენტი და თაცება. ჩვენ გვაქვს რეალურად ერთნაირი შედეგი, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური შემთხვევები რა თქმა უნდა არსებობს, თუმცა ესე ვთქვათ, სრული სურათის ფონზე, რაც გვაქვს, ეს არის იდეალური შედეგი 98
18% სრულ პაციენტებში ეს ძალიან დიდი წარმატებაა და ჰეპატიტი რეალურად დამარცხებადია ჩვენს მაგალითზე დავინახეთ ძალიან კარგად. მოკლედ მთავარი ადამიანები მივიყვანოთ აქამდე გავაგებინოთ რომ შესაძლოა არსებობს ხელმისაწვდომია ჯანდაცვის მინისტრმა მუშაობს ამ კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანი მე ვისარგებლებ, იმიტომ რომ ვცდილობ რომ ყველა ერთ ვისარგებლო და ყველას მოუწოდო, ყველა სკრინინგი, ყველა კონფირმაცია, ანუ სკრინინგი დადებით შემთხვევაში თან კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ სკრინინგი დადებით შემთხვევა არ ნიშნავს რომ აუცილებლად ჰეპატიტით არის დაავადებული ადამიანი, შემდეგ უნდა ჩატარდეს აუცილებლად კონფირმაციული კვლევა, რომელიც დაადასტურებს აქტიური ინფექცია არის თუ არა. ეს ორივე კვლევა არის სრულად უფასო, ხელმისაწვდომი. ყველა ადამიანს აქვს ესე ვთქვათ შანსი რომ დაადგინოს და გამოავლინოს თუ აქვს ეს დაავადება ადრეულ ეტაპზე და გამოვლენის შემთხვევაში თუ მას დაუდასტურდა იმკურნალოს სრულად უფასოდ და მე ვფიქრობ რომ ეს შანსი არავინ არ უნდა კამპანიის გააქტიურებას მომდევნო 2-3 წლის განმავლობაში. საინფორმაციო კამპანია რეალურად ამ პროგრამას მუდმივად მიყვება. ჩვენ არც ყველა მეთოდით ვცდილობთ არის ჰეპატიტის საერთაშორისო დღე, რომელიც განსაკუთრებით კვირეული შემოიფარგლება, ასევე წლის განმავლობაში არის სხვადასხვა ტიპის აქციები და რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ ამ მიმართულებით გავაძლიეროთ ესე ვთქვათ ჩვენი აქტივობა და ნებისმიერ ჩართულობა. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ყველა თითოეულ ადამიანამდე მივიტანოთ ესე ვთქვათ. კი ბატონო, ჩვენ მზადდებთ რომ სხვა დროსაც შევაჯამოთ და იმედი მაქვს უფრო ასე ვთქვათ გაზრდილი მონაცემები გვექნება. ეკა ადამია იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თათიას, ეკა ადამიანს, ჯანდაცვის სამინისტროს, ჯანდაცვის დეპარტამენტის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის და პროგრამების სამმართველოს უფროს საინტერესო მიმოხილვისათვის წარმატებულ პროგრამას და შედეგების შეჯამებას ჩვენ მომავალშიც აუცილებლად გავაცნობთ მაყურებლებს. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტუმარი და მასპინძელი ელოდება საქმიანი დილის მაყურებელს. დღეს მაია სიდამოიძის რუბრიკის დრო და რეკლამის შემდეგ მაია და საინტერესო ამბები საავიაციო სფეროდან. დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ახალი ავიაკომპანიები, დამატებითი პირდაპირი რეისები, საქართველოს ავიაციის პერსპექტივები და გამოწვევები, როგორია ქართული ავიაციის მომავალი და როგორ აფასებენ მას უცხოური ავიაკომპანიის წარმომადგენლები. ამ თემაზე მარიამ ადამიანმა იმუშავა, ამიტომ საავიაციო ბაზრის სიახლეები ერთ სიუჟეტში თავმოყრალ შეგვიძლია ჯერ რეპორტაჟში ვნახოთ, შემდეგ უკვე მაია სიდამოიძე მის სტუმართან ერთად გაშლის თემას. პარიზი, ბრუსელი, ბოლონია, ბარსელონა, ბერლინი, კიოლნი, ბრატისლავა, ათენი, სალონიკი, ხარკოვი და ყაზანი. ეს მიმართულებების ჩამონათვალია სადაც 25 მარტიდან. კომპანია Georgian Airways-ი საქართველოსთან პირდაპირი რეისებით იფრენს. გაზაფხულიდან რეისების შესრულებას რამდენიმე ახალი მიმართულებით იწყებს ვიზიარიც და ავიაკომპანია ქუთაისის აეროპორტიდან პარიზში, რომში, პრაღაში, ბარსელონაში, ათენში, რიგასა და ვენაში მოგზაურებს. ასევე რეისებს აორმაგებს ავიაკომპანია Fly Dubai და Pegasus-იც. თბილისში ფრენებს წელს კიდევ რამდენიმე ახალი ავიაკომპანია დაიწყებს, მათ შორის არის Blue Air, რომელიც ფრენებს ბუქარესტი თბილისის მიმართულებით დაგეგმავს, ასევე შემოდის ქუვეითური ავიაკომპანიები და ირანის უმსხვილესი ავიაკომპანია Iran Air. რაც შეეხება Ryanair-ს, მისი საქართველოში შემოსვლა 2019 წელს არის ჩანიშნული. ამ ეტაპზე გვაქვს ჩამონათვალი აეროპორტების, რომელზეც ვცდილობთ რომ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღოთ, რომ საბოლოო ჯამში შევქმნათ ის აეროპორტების ბადე, რომელიც ამ ეტაპზე და მომავალში საკმარისი იქნება საქართველოსთვის, ეს იქნება როგორც აეროპორტები, ისე ვერტოდრომები. ქუთაისში საკმაოდ დიდი დაკვრა ჰქონდა, შესაბამისად ვაფართოვებთ აეროპორტს, ეს იქნება მთლიანად აეროპორტს გაფართოება და ხოლმე სამჯერ ვაფართოვებთ და შევძლებთ ერთდროულად 1000 მგზავრის მსახურებას. ემსახურებოდა დაახლოებით წესით 300, მაგრამ ემსახურებოდით ბევრად უფრო მეტს, იმიტომ რომ მოგხსენებათ ავიაკომპანიას ერთ კონკრეტულ სლოტზე უნდა ფრენა და პიკური საათის დატვირთვა არის მნიშვნელოვანი. რა პერსპექტივები აქვს საქართველოს ახალი მარშრუტების განვითარების მიმართულებით? ჩვენ ეს კითხვა თბილისის საერთაშორისო საავიაციო ფორუმზე ჩამოსული უცხოური ავიაკომპანიების წარმომადგენლებს დავუსვით. როგორც მათ აღნიშნეს, ქვეყანას ავიაბაზრისა თუ ტურისტული მიმართულებით უდიდესი პოტენციალი აქვს და ამიტომაც სურვილი აქვთ ურთიერთთანამშრომლობის, თუმცა ახალი მიმართულებების შემოსulis პროცესი შესაძლოა მალევე ვერ დასრულდეს და გადაწყვეტილების მიღება 3-4 წელიწადზე გადანაწილდეს. გულწრფელად რომ გითხრათ, მე ძალიან დიდ
პოტენციალს ხედავ ბორდოსა და თბილისის შორის ავიარეისების განვითარებაში. უპირველესად ამის ფიქრის საფუძველს მაძლევს ის ეკონომიკური ურთიერთობები და კავშირები, რაც ზემოთ ხსენებულ ორ ქალაქს აქვს. აღარაფერს ვამბობ ტურისტულ პოტენციალზე, რომელიც საქართველოს აქვს. ეს რამდენიმე დღის განმავლობაში იმდენად შესამჩნევი იყო, რომ უნდა აღვნიშნო აუცილებლად. თბილისსა და ბორდოს შორის ფრენების დანიშვნას აქვს პოტენციალი და ამას ვადასტურებ. ცხადია, პროცესი შეიძლება მალე ვერ დასრულდეს, თუმცა 3-5 წლიან პერიოდში მე ვხედავ ამ ორ ქალაქს შორის პირდაპირ ფრენებს. თავდაპირველად აუცილებელია, რომ ბორდოში დაბრუნების შემდეგ მოვიძიოთ ინფორმაცია პოტენციური მგზავრების რაოდენობის შესახებ, ასევე გავისაუბროთ კონკრეტულ ავიაკომპანიებს. თავარია პროცესები დაიძრა, ძალიან დიდ როლს თამაშობს ისიც, რომ ვიზა ლიბერალიზაცია უკვე განხორციელდა საქართველოში, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. მარშრუტების განვითარების პროცესი საკმაოდ გრძელვადიანია, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია ამ ტიპის შეხვედრაზე გარკვეული გადაწყვეტილება მიღებული იყოს თქვენი ქვეყნის ბაზარზე შემოსვლასთან დაკავშირებით. ცხადია, მსგავსი მარკეტინგული კამპანია ძალიან დიდ როლს თამაშობს როგორც ახალი პარტნიორების მოზიდვაში, ისე უკვე არსებულ კომპანიებზე, რომლებიც საქართველოს ბაზარზე პოზიციონირებენ. საქართველოს სჭირდება პირდაპირი ფრენები მსოფლიოს რაც შეიძლება მეტ ქვეყანასთან. დღემდე ეს საკითხი კვლავ რჩება გამოწვევად თქვენი ქვეყნისთვის. გასული წელი ქვეყნის საავიაციო ბაზრისთვის რეკორდული აღმოჩნდა. საქართველოს ყველა აეროპორტში ჯამურმა ზრდამ 46% შეადგინა, ხოლო საჰაერო მიმოსვლა და ტურიზმი კვლავაც საქართველოს მთავრობის პრიორიტეტებია და მსგავს ზრდას წელსაც ელოდებიან. მთავარი გამოწვევები კი ისევ და ისევ აეროპორტების ზრდა და უსაფრთხოების ზომების გამკაცრება სახელდება. თემა გაგრძელდება, როგორც გითხარით, უკვე მაია სიტემოძესთან და მის სტუმართან ერთად ილეონის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი უმასპინძლებს დღეს სტუმარს უკვე ადგილიდან. მაიას მივესალმები, მაია დილამშვიდობის და მივესალმები ჩვენს სტუმარს. ჩვენს მოსახლეობას კონდეს ღირსეული. დილამშვიდობის მარიამ, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სიუჟეტისთვის. აქტუალური თემა არის ნამდვილად საავიაციო ბაზრის განვითარება საქართველოში, რაც პირდაპირ დაკავშირებულია ღია-იცის პოლიტიკასთან და რაც წარმოადგენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან წინაპირობას ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებისთვის. ჩვენ დღეს ძალიან განსაკუთრებული სტუმარი გვყავს პირდაპირ ეთერში, ეს გახლავთ ხალბატონი თეა ზაქარაძე, ჯორჯიას, თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების გენერალური მენეჯერის მოადგილე და დღევანდელ დღეს გვინდა უფრო დეტალურად გავიაროთ საავიაციო ბაზრის განვითარების ტენდენციები. პირველ რიგში მოდით შევეხოთ სტატისტიკას, რამდენად მიმოსვლა არის გაზრდილი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს პირდაპირ დაკავშირებულია ასევე ტურისტების რაოდენობის უპრეცედენტო დასთან. პირველ რიგში დილამშვიდობისა და მიხარია ძალიან თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან იწყებთ დილას. დღეს ნისლი გვაქვს, მაგრამ შენ და საბედნიეროდ, მაი არც ერთი რეისი არ გადაიდო, რომ ესეთი ნიუსი პირდაპირ ესეთი ნიუსით დამეწყო. ყველას ვეუბნები, რომ რეისი დღეს არ გადადებულა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში არც ერთი. ამინდით სუდია, მაგრამ ვაგრძელებთ ჩვეულებრივ ტემპში მუშაობას. რაც შეეხება სტატისტიკას, ძალიან სასიხარულო სტატისტიკა გვაქვს და ძალიან პოზიტიურად, როგორც 2017 წელი ჩავხურეთ. პრინციპში 2018 წლის პირველი 2 თვე დაიწყო ძალიან პოზიტიურად, როგორც თბილისში, ესე ბათუმში. შემიძლია ვთქვა, რომ თებერვალი, რომელიც ყველაზე არააქტუალური თვეა, ესე ვთქვათ, ავიაციაში, ბათუმში იყო 30%-იანი მატება, ხოლო თბილისში იყო 40%-იანი, 39%-იანი მატება, რაც გვაძლევს იმის უკვე იმედს, რომ რეალურად ეს წელი ძალიან პოზიტიურად გზათა ნაკადის ზრდის კუთხით იქნება პოზიტიური 2018, იმიტომ რომ სადაც თებერვალში 39%-იანი მატება, ესეთი რაღაც ძალიან იშვიათია ავიაციაში და ძალიან გვახარებს ეს ამბავი. ნამდვილად სასიხარულო სიახლე არის, იმიტომ რომ გზათა ნაკადთან ერთად მე როგორც ვიცი, ახალი ავიაკომპანიებიც ჩამოდიან და ახალი მიმართულებებიც ემატება. თუ შეიძლება ექსკლუზიურად გაგვიზიარეთ ეს სიახლეები. ნამდვილად ემატება. თბილისიდან დავიწყებ. თბილისში ოპერირებას იწყებს ზაფხულის სეზონზე, რაც უკვე დაკონფირმებული და რაც უკვე დაზუსტებით შემიძლია გითხრა, იმიტომ რომ ინფორუმის მერე ეს კონექტის მერე რაც ჩატარდა თბილისში, ძალიან ბევრი ავიაკომპანიასთან გვაქვს მოლაპარაკება და ასევე გვაქვს მიმდინარე თემები ავიაკომპანიებთან, მაგრამ დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ 9 ავიაკომპანია ახალი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში იწყებს ოპერირებას ზაფხულის სეზონზე, ასევე გვექნება ახალი მიმართულებები, როგორც თბილისში, ასე ბათუმში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ავიაკომპანიები, რომლებიც ოპერირებენ უკვე წლებია ჩვენს ბაზარზე, უმატებენ სიხშირეებს და ვთქვათ 4 სიხშირით ვინც დაფრინავდა 7 სიხშირით
ჩარტერით იფრენს წელს და ეს ძალიან ასევე სასიხარულო ამბავი. ახალ ავიაკომპანიებს რაც შეეხება ის ტენდენცია შენარჩუნდა რაც იყო 2017 წელს და გალფის რეგიონიდან არის ძალიან დიდი ინტერესი. წელს დიდი ავიაკომპანიებს გამოვყოფ ახლა ყველა ჩამოთვლა შეიძლება გამიჭირდება დაიწყო ოპერირება ირანეირმა რომელიც არის ირანის ფლეგმენი ავიაკომპანია და ირანიდან მართალია 5-6 ავიაკომპანია დაფრინავს მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ესეთი მნიშვნელოვანი ავიაკომპანია იწყებს ოპერირებას ასევე ოპერირებას იწყებს Kuwait Air, Jazeera, Salam Air ეს არის ახალი მიმართულება მუსკატი რომელიც არ ყოფილა თბილისის აეროპორტიდან ასევე მინდა აღვნიშნო რომ მართალია ორი ჩარტერით იწყებს, მაგრამ პირველი შემთხვევაა, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან Korean Air შეასრულებს რეისებს. მაისის თვეში სრულდება ორი ტურისტული ჩარტერი, მაგრამ მოლაპარაკებები Korean Air-თან მე მაძლევს იმის საფუძველს, რომ თქვა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდება და ისინი სავარაუდოდ რეგულარულ რეისებს შეასრულებენ თბილისის აეროპორტიდან და სეული არის ახალი მიმართულება და იმედია, რომ ჩვენ შევთანხმდებით ისინი გამოძებნიან იმ რესურსს, რომ თბილისიდან იფრინონ. ძალიან საინტერესო თემა. რაც შეეხება ბათუმს, ბათუმიდან ეხლა დადასტურებული რაც გვაქვს, არის ორი ახალი ავიაკომპანია. ეს არის ორივე რუსული ავიაკომპანია, ეს არის UBT, რომელიც ყაზანში იფრენს და ასევე Pobeda, რომელიც იფრენს როსტოვში. და არ შემიძლია რომ არ თქვა, რომ Georgian Airways ამატებს ძალიან ბევრ ახალ მიმართულებას ევროპის მიმართულებით. 11 ახალი მიმართულება აქვს და ამ ფონზე, როცა გალფის ქვეყნებიდან ესეთი დაინტერესება და უფრო აი გალფის ქვეყნებში გვაქვს ეს ახალი მიმართულებები, ძალიან გვახარებს Georgian Airways-ის ნიუსი და ის ახალი ევროპის მიმართულებები, რომლებსაც ისინი დაიწყებენ მარტის ბოლოდან. და ასევე ახალი ქართული ავიაკომპანია MyWay, რომელიც ასევე იწყებს თეირანის მიმართულებით, უკვე მარტის ბოლოდან ფრენებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს და პირდაპირ ვეუბნები ეხლა, რომ ისინი ალბათ გააგრძელებენ არა მარტო თეირანის, არამედ როგორც შეგვიყვირდნენ, ასევე სხვა მიმართულებებს. ძალიან მისასალმებელია ეს ფაქტი, რომ ქართული ავიაკომპანიებიც რეალურად ესე ვითარდებიან ახალ მიმართულებებს ამ კონკურენტულ გარემოში ამატებენ და პრინციპში თუნდაც ის რომ სამხრეთ კორეაში ახალი პირდაპირ რეისები მომავალ შეიძლება იყოს ნიშნავს იმას რომ ახალი ბაზრებიც ემატება საქართველოს ტურისტების კუთხით. ბაზარი როგორც ის იყო სასიხარულო რომ China Southern თავის დროზე შემოვიდა, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ახალი მიმართულება საქართველოსთვის. ევროპას ასე თუ ისე უკვე შევეჩვიეთ და გქონდა და გვაქვს უკვე წლებია, ასევე ხა ის Fly Dubai Air Arabia ესენ უკვე წლებია ოპერირებენ ქართულ ბაზარზე, მაგრამ კორეა საერთოდ ახალი ბაზარია, როგორც ჩინეთი ჩვენთვის და იმედია რომ ეს ახალი მიმართულებები აი ამ კუთხით, ამ მიმართულებით განავითარებს, ასე ვთქვათ, ამ რეგიონებს და ქართველი და მინდა დავამატო, რომ ჩინეთის და სამხრეთ კორეას გამყვანი ტურიზმის კუთხით ერთ-ერთი ყველაზე მაღალმხარჯვალიანი სეგმენტები, ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის. თუმცა ახალ ფრენებთან, მგზავრთა ნაკადთან ერთად აეროპორტის ბათუმშიც და იგივე თბილისშიც ინფრასტრუქტურა უფრო მეტად ვითარდება, უფრო მეტი დეტალები რო გითხრათ რა გაკეთდა. არ გამოვითაროთ ეს ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ წელი ჩავხურეთ 3 მილიონზე მეტი მგზავრით, 3 მილიონ 100,000 მგზავრით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ეს ის ციფრია, რომელიც რეგულარულად ითხოვს ჩვენგან ინფრასტრუქტურის განვითარებას. ანუ შეუძლებელია, რომ აი ესეთი მატების პროცესში ჩვენ არ ვიყოთ მზად. ეს არის ჩვენთვის სტიმული, мотиваცია, რომ ახალი სადგომებით, ინფრასტრუქტურით თქვენ იცით, რომ ჩვენ გავხსენით მოფრენის ახალი ტერმინალი, დავამატეთ ახალი 5 სადგომი, გავხსენით მანქანების სადგომი, ახალი 250 მანქანას და დღესდღეობით თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ემსახურება 1000 მანქანის მიღება შეგვიძლია. ასევე არ შემიძლია ვთქვა, რომ გარდა ესე ვთქვათ, აი Airside-ის და Landside-ის ამ ინფრასტრუქტურის ტერმინალის შიგნითაც ეხა საუბრობდით ზუსტად, რომ იხსნება ახალი რესტორნები. პირველად თბილისის საერთაშორისო აეროპორტში შემოდის Dunkin Donuts-ი უკვე ორ კვირაში ისინი გახსნიან ახალ რესტორანს და ასევე განახლება ხდება იმ რესტორნების, რომელიც უკვე 10 წელია ფუნქციონირებს. მესმის, რომ ყველაფერი ძველდება, ესე ვთქვათ, 10 წელი გავიდა, 2005 წელში დავიწყეთ ჩვენ აქ ოპერირება, 2007 წელში თებერვალში გავხსენით აეროპორტი და 2007 წლის მაისში გავხსენით თბილისის ბათუმის აეროპორტი, ასე რომ უკვე განახლებას ითხოვს ეს ინფრასტრუქტურა და ჩვენ მაქსიმალურად ვაკეთებთ, რომ ყველანაირად კომფორტი შეუქმნათ მგზავრებს და ყველა ბედნიერი იყოს, ვინც თბილისის აეროპორტიდან და ბათუმიდან იფრენს და მოუნდეს მეორეჯერ, მესამეჯერ აქედან გაფრენა. ანუ რეალურად
ფაქტიურად ასაფრენი ბილიკის რეაბილიტაციასთან და ახალი ტერმინალის მშენებლობასთან ერთად ვითარდება აეროპორტების შიდა ინფრასტრუქტურაც, რაც გზავრებისთვის მაქსიმალური კომფორტის შესაქმნელად მნიშვნელოვანია. რეაბილიტაცია დავასრულეთ 2016 წელს, აბსოლუტურად განახლდა საფარი ასაფრენ და ასაფრენის ზოლის და განახლდა მთლიანად airside, ანუ აეროდრომის მხარე. ტერმინალი იყო დარჩენილი და 2017 წლის სექტემბერში მოფრენის ტერმინალი უკვე ცალკე გავხსენით, ანუ გაფრენა და მოფრენა გაიმიჯნა, გაიყო, რაც მგზავრს ბევრად უფრო კომფორტულად აძლევს იმის საშუალებას, რომ მოფრენილი მგზავრი ჩამოვა პირდაპირ ტაქსში ჯდება და მიდის. ეს ტაქსების თემა ცალკე თემაა და ამაზე ძალიან გთხოვ რომ არ მკითხო. რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ ყველა ის ნიუანსი, ყველა ის კომპონენტი, რაც აეროპორტი ძალიან ზოგადი და დიდი თემაა, აი სწორედ ტაქსით, იქ მანქანის სადგომით, შიდა ინფრასტრუქტურით, ბანკით, აფთიაქით, კლინიკით, რაც ფუნქციონირებს დღეს აეროპორტში და ჩვენ ვცდილობთ რომ ყველა ეს სეგმენტი იყოს გამართული. არ შემიძლია არ კითხო ქუთაისის აეროპორტზე, რამდენად ქუთაისის აეროპორტი დღევანდელ დღეს წარმოადგენს კონკურენტს ბათუმის და თბილისის აეროპორტებისთვის. მაია პირდაპირ გეტყვი, როცა შენდებოდა ქუთაისის აეროპორტი, ჩვენ ფიქრობდით და ჩვენ თავის დროზე მთავრობიდან მქონდა კიდე შემოთავაზება, რომ ქუთაისის აეროპორტი ჩვენ აგვეღო, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ის ინვესტიცია, რაც გააკეთეთ, ამ 180 მილიონი დოლარის ინვესტიცია გააკეთა 2017 წლის ჩათვლით საქართველოში და ვფიქრობდით, რომ ეს იყო უკვე საკმარისი იმ ეტაპზე. ძალიან მახარებს ქუთაისის აეროპორტის განვითარება, იმიტომ რომ ქუთაისმა შექმნა თავისი მგზავრი, თავისი სეგმენტი. ქუთაისი არის low cost აეროპორტი, რაც მსოფლიოში მიღებული მოდელია და მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში ჩვენ გვაქვს ამ სახის აეროპორტები. ქუთაისს ყავს თავისი მგზავრი. არც 1%-ით არ შემცირებულა და ციფრები ამას გვეუბნება, არც თბილისში და არც ბათუმში ჩვენ მგზავრთ ნაკადი და პირიქით, რაც უფრო მეტი აეროპორტი იქნება, რაც უფრო მეტად განვითარდება ეს სექტორი და ძალიან ვითარდება. იმედი მაქვს, რომ ყველა სეგმენტი და ყველა სექტორი ესე განვითარდება საქართველოში, როგორც ავიაცია ბოლო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ნამდვილად ეს ბევრად უფრო კომფორტული ხდება საქართველოს მგზავრისთვის, რომელსაც შეუძლია პირდაპირ ქუთაისში ჩაფრინდეს, რომელსაც შეუძლია მესტიაში ჩაფრინდეს, რომელსაც შეუძლია ბათუმში, თბილისში ჩამოფრინდეს, რაც უფრო მეტად გამართული გვექნება ეს სექტორი, მით უფრო მეტად მიმზიდველი იქნება. ეხლა მანიშნებენ, რომ ცოტა შეზღუდული ვარ დროში და ძალიან მოკლედ მინდა არ შემიძლია ეს კითხვაც რომ არ დაგისვა ტარიფებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხშირად ისმის მაღალ ტარიფებთან დაკავშირებით კომენტარები ბოლოს რაინერის წარმომადგენელმაც განაცხადა და მოდით რაღაც მოკლე პასუხით უპასუხოთ ამას. მე მირჩენია რომ მოკლე პასუხით ამაზე არ შემოვიფარგლო, იმიტომ რომ ეს ძალიან ვრცელი თემაა და ესე მოკლედ და მოკლე დროში შეუძლებელია ამაზე პასუხის გაცემა. ერთადერთი შემიძლია გითხრა და დარწმუნებით შემიძლია და გულწრფელად შემიძლია გითხრა, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში არაფერი განსაკუთრებული არ ხდება და არაფერი განსაკუთრებული ტარიფები არ არის. როცა გექნება შესაძლებლობა, მე შემიძლია წარმოგიდგინო პრეზენტაცია, მე შემიძლია გაჩვენო ამიერკავკასიის რეგიონში. მე ამიერკავკასიის რეგიონის აეროპორტებს ვადარებ, თბილისის აეროპორტს, ბაქოს და ერევნის აეროპორტებს. ავიღოთ ბაქოს, ერევნის ტარიფები. მე შემიძლია გითხრათ, რომ ბაქოს აეროპორტში ამ წუთას მგზავრთა მოსაკრებელი, რომელიც ჩვენთან არის $24, ბაქოს აეროპორტში არის 20 евро, პლუს ბაქოს აეროპორტს აქვს 8 евро airport development fee, ესე ქვია. ეს კიდე ცალკე აეროპორტში რაღაც სხვადასხვა პროექტების, რაც ჩვენ ცალკე გამოყოფილი არ აქვს. აქედან გამომდინარე, ეს $24, რაც არის pax fee და რაც ესე ხშირად ხდება, ესე ვთქვათ, ესე ვაპარაკიც საგანი ამ სექტორში, ნამდვილად არ წარმოადგენს რაღაც განსაკუთრებულ ფიზს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვახორციელებთ სულ ინვესტიციებს, როგორც გითხარით, $180 მილიონი დავხარჯეთ, ჩვენ ვერ ვიქნებით სახელმწიფო აეროპორტი, ეს არის ბიზნესი, ეს არის კერძო კომპანია, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მაღალი ხარისხის სერვისი შევინარჩუნოთ და ყველა მგზავრი იყოს კმაყოფილი, ვინც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ დღეს ეთერში ჩვენი სტუმარი იყავი. მე ძალიან მოხარული ვიქნებ თუ მომავალში ტარიფების თემას ჩვენ ცალკე რუბრიკით დაუბრუნდებით და ჩვენ გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე კვლავ ტურიზმის რუბრიკით. მადლობა მაიასი და მოინძეს მის სტუმარს ძალიან საინტერესო მიმოხილვისთვის. დარწმუნებული ვარ, არც მომავალში მოგვაკლდება ასეთი ინფორმაციები და ტარიფების თემას აუცილებლად დაუბრუნდებით საქმიანი დილის ფორმატში თუ საქმის კურსის ეთერში, რომელსაც საინტერესო ეთერი აქვს მომზადებული ასევე დღევანდელი დღესათვის. ამას ბექა ბაციკაძე უფრო დეტალურად გაგვაცნობს, რა იქნება დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა, ვინ იქნებიან სტუმრები და რას უნდა დავავლოთ სამისთვის პირველ წელს. კი ბატონო, დილა მშვიდობის, მიესალმებ მაყურებელს. ზუსტად 15 საათზე იცი მოშეიქნება
ჩვენი სტუმარი ისრაელის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი, რომელთანაც ძალიან ბევრ თემაზე გვინდა რომ ვისაუბროთ. ეს არის ახალი ტურისტული მიმართულებები, საინვესტიციო გეგმები, ასევე ლეგალური დასაქმების პერსპექტივები, საინტერესო ემის შეფასება, ასევე ეკონომიკური ატაშეებთან დაკავშირებით იცი მოშე ამ თანამდებობაზე, ასე ვთქვათ, დიდი ხნის წინ საუბრობდა და როგორც ჩანს, ბოლოსკენ მიდის ეკონომიკური ატაშეების შერჩევის პროცესი, ასე ვთქვათ, დაწყებულია. ასევე ვისაუბრებთ EBRD სემინარზე, რომელიც დღეს გაიმართება. სემინარში მონაწილეობას ბატონ ბრუნო ბალონერასთან ერთად ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი, პირველი ვიცე-პრემიერიც მიიღებენ. ისინი გახსნიან სწორედ ამ სემინარს, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას და მის ხელშეწყობას ეხება. მიმდინარე თემები 15 საათზე და 15 საათის შემდეგ ვართ ყველა მოვლენის საქმის კურსში, მოკლედ დღის განმავლობაში 15 საათზე და ასევე 22 საათზე და 45 წუთზე უკვე საღამოს გამოშვებით. ახალი ტურისტული მარშრუტები, ინვესტიციები და ისრაელში ლეგალური დასაქმების პერსპექტივა. ისრაელის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი იციკ მოშე საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის სემინარი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისა და ხელშეწყობის საკითხებზე. ღონისძიების დეტალები საქმის კურსში. მოკლედ აუცილებლად უნდა დაელოდოთ საქმის კურსს ზუსტად 3-ზე, იქამდე 11 საათზე ქალების ნარატივის დროა კვანცალაღიძესთან ერთად საინტერესო სტუმრებით და თემებით. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ ზუსტად დილის 8-ზე ისევ საქმიანი დაიწყება დილა ტელევიზორზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.